ვინეძებს სამართალ საოკუპაციო ხაზის უსამართლობისაგან თავდასაღწევად როგორ სურდათ აყოლოდნენ მსოფლიო ინოვაციებს მე-19 საუკუნის 20-იანი წლების საქართველოში და რაში გამოიყენებოდა ფიჭვის წყალი. დღეს ჩვენი გუნდი პირველამდე წარმოგიდგენთ. საოკუპაციო ხაზს მიღმა დარჩენილი ნაკვეთისა და მისი მესაკუთრის დაუჯერებელი ისტორია. დიცის მცხოვრები, რომელმაც საჯარო რეესტრს სასამართლოში მოუგო და დავა, რომელიც გადაწყვეტს, სად გადის ეგრეთ წოდებული საზღვარი. თბილისის ერთ-ერთ უბანში გაშენებული ბაღი, რომელშიც 1000-ზე მეტი მცენარე ხარობს. მებაღე ქალბატონი ეკონომისტის დიპლომით და ეკოლოგიური იდეებით. რა ვიცით საფრთხის შესახებ, რომელიც ონკოლოგიური დაავადებების განვითარების რისკს ქმნის. სად ვეძებოთ გამომწვევი მიზეზები და შეიძლება თუ არა ავირიდოთ თავიდან სიმსივნე. პლანეტაზე ერთ-ერთი ყველაზე გავრცელებული დაავადება. და რა პოსტს ხსნის სადისკუსიოდ ჩვენი გადაცემის Facebook გვერდზე ბაჩვალიშვილს მივესალმოთ ერთად. მოგესალმები. მოგესალმები ნინო, მოგესალმებით მეგობრებო. დღეს მოდის ბლოგერები ყავს სტუმრად და რა თქმა უნდა დღევანდელი თემაც ეხმიანება მოდას. ჩაგიცვამ თუ არა ქართველი დიზაინერების ტანსაცმელი. გავცართ ქართველი დიზაინერის ტანსაცმელი ჩვენს გარდერობში. ამ კითხვებზე პასუხი გაგვეცით ჩვენს კომენტარებში, ძალიან გვაინტერესებს. უკვე გვაქვს გამოხმაურება. ბევრი ამბობს, რომ ქართველი დიზაინერების ტანსაცმელები მინდა, მაგრამ ვერ ვიცავ, იმიტომ რომ ძალიან ძვირია ხოლმე. რაში მე ვეთანხმებ, მეც ასეთი აზრი მაქვს, რომ ქართველ დიზაინერებს ტანსაცმელები მაღაზიაში შევდივარ ხოლმე რაღაც თუ მომწონს, ცოტა ისე ვორჭოფობ ხოლმე ფასის გამო. მაგრამ არ ვიცი. თქვენს დავკომენტარეთ, ძალიან გვაინტერესებს იაქტიურად. ეგეც გავარჩიოთ ჩვენს ბლოგერებთან ერთად დღეს დიზაინერების უფრო ხელმისაწვდომი ხაზის შესახებ და სამოს და არა მარტო ამას, დღეს გავარჩევთ ჩვენი გადაცემის დასკვნის ნაწილში, ამაზე კიდევ არაერთხელ შეგახსენებ. მანამდე თბილისის მერია საზოგადოებას დღეს 13 ივნისის სიმბოლოს ჰიპოპოტამ ბეგის ქანდაკების ესკიზს წარუდგენს, რომელიც სპეციალურად შექმნილმა საბჭომ 14 ნამუშევრიდან შეარჩია. ბეჰემოტის ქანდაკების ესკიზის კონკურსი 3 აპრილს გამოცხადდა. საკონკურსო განაცხადების მიღება 2 თვის განმავლობაში მიმდინარეობდა და მაშინ მონაწილეობა როგორც ქართველ, ისე უცხოელ ავტორებს ან ავტორთა ჯგუფს შეეძლოთ. საბჭომ გამოცხადებულ კონკურსზე არტისტებს სრული შემოქმედებითი თავისუფლება მიანიჭა. ქანდაკება 2020 წლის 13 ივნისს სავარაუდოდ ზოოპარკის მიმდებარე ტერიტორიაზე უნდა განთავსდეს. ხელოვანებისთვის მაინც და მაინც ადვილი ამოცანა არ იყო, იმიტომ რომ ერთია, როდესაც აკეთებ უბრალოდ ჰიპოპოტამის სახასიათო ქანდაკებას და მეორეა, როდესაც აკეთებ ფორმას, რომელსაც თან ერთვის ისტორია. ამ შემთხვევაში ეს არის 13 ივნისის ტრაგედია, რომელიც ქალაქს კარგად ახსოვს და რა თქმა უნდა, რომ ხელოვანისთვის საკმაოდ ისეთი რთულია ერთმანეთს შეურწყას და შეუთანადოს ეს ორივე მოვლენა, მით უფრო ფორმაში გააცოცხლოს მერე ეს ყოველივე. თბილისური ეზოების სეზონი ნანი ბრეგვაძემ გააგრძელა. არტარია მომღერლის როგორც ქართული კინოს მთავარი ხმის სოლო კონცერტი ფურცელაძის ქუჩის 12-ში წარმოადგინა. ღიაცის ქვეშ ნანი ბრეგვაძის მიერ ქართულ კინოფილმებში შესრულებული ყველასთვის საყვარელი და ცნობილი სიმღერები ისმოდა. მომღერალს აკომპანიმენტი ნიკა რაჭველმა გაუწია. ფურცელაძის ქუჩის ამ ძველი ეზოს ისტორია კი ეზოს მობინადრეებსა და სტუმრებს ცირა ელისაშვილმა გააცნო. საღამო ნანი ბრეგვაძემ ეკა მამალაძესთან და მაყურებელთან ერთად რევაზ ლაღიძის თბილისობთი დაასრულა. მომდენო თბილისური ეზო ამაღლების 8-ში გიო ცინცაძის შემოქმედებას მიეძღვნება.
პროფესიული ეზოები, ეს არის კარი როგორც იმ მოგონებებთან, რომელიც უკავშირდება თითოეულ ჩვენგანს ამ ქალაქთან მიმართებაში, ასევე ეს არის კავშირი მომავალ თაობებასთან, იმიტომ რომ დამსწრეებს თუ გადახედავთ, აქ არის ყველა თაობა. ეს ისეთი სცენაც არ არის, ეს არის თითქოს შენ სეზონში მღერი. მე ბავშვობიდანვე ჩემი ეზოში გამოვიდიოდი და იქ ვმღეროდი. მაგრამ ის სხვა დრო იყო რა საკურველი, მაგრამ ისეთი სითბო იგრძნობოდა, რომ არ შეიძლებოდა რომ მეც არ განწყობა მქონდა ძალიან კარგი. უბრალოდ ცოტა ნერვიულობდი რასაკურველი. თავისთავად ამბავი არის ჩადოსნური. მუსიკა, რომელსაც ნანი მღეროდა და მე თანხლებას უწევდი, არის ჩვენი ქვეყნის სისხლის, ესე ვთქვათ, ჯგუფი და იდენტიფიკაციის კოდი. და ადამიანები, ვინც ისმენდნენ და ჩვენთან ერთად იყვნენ დღეს ამ ეზოში, მათთან ერთად, მათთვის მუსიცირება და მათთან ერთად გაცვლა ემოციების იყო ძალიან სასიამოვნო. რომის კინოს სახლი 18 ივნისის ჩათვლით ქართული კინოს დღეებს მასპინძლობს იტალიელ მაყურებელს, თანამედროვე ქართულ ფილმებთან ერთად უკვე კლასიკად ქცეული ფილმების ნახვაც შეეძლება. ღონისძიების ფარგლებში კინოსახლში ლევან კოღუაშვილის შემთხვევით პაემნებს, კოტე მიქაბერიძის ჩემს ბებიასა და ზაზა ურუშაძის მანდარინებს უჩვენებენ, ასევე თენგიზ აბულაძის ნატრისხესა და ელდერ შენგელაიას ცისფერმთებს. ქართული კინოს დღეებში რომში გუშინ გაიხსნა საზეიმო კონცერტით, რომელზეც ქართული კინოფილმებიდან ცნობილი ნაწარმოებები შესრულდა, ხვალ კი კოტე მიქაბერიძის მუნჯი ფილმის ჩემი ბებიის ჩვენებას რეზო კიკნაძის ტრიო გააფორმებს მუსიკალურად ცოცხლად. კინოპროგრამის გარდა რომში ასევე ქართული კინოპოსტერების ისტორიული ფოტომასალისა და წერილების გამოფენაც მოეწყობა, რომელშიც ქართველი და იტალიელი კინემატოგრაფისტების მეგობრობაა ასახული. ამერიკული მუსიკალური ბენდის Black Eyed Peas-ის კონცერტით შეკვეთილში მდებარე საკონცერტო დარბაზში 2019 წლის სეზონი გაიხსნა, რაც პროექტ Check in Georgia-ს ფარგლებში ეწყობა. გაყიდული 76 მილიონი ჩანაწერით გრემის მფლობელი ჯგუფი ყველა დროის ერთ-ერთი საუკეთესო გაყიდვად მუსიკას ქმნის. კონცერტი არენაზე ახალი ალბომის Masters of the Sun Vol. 1 მხარდაჭერი ტურნეს ფარგლებში ჩატარდა. საქართველოს ისინი გერმანიასა და ესპანეთში გამოვიდნენ ახალი რეპერტუარით, მათ კიდევ 14 ქვეყანაში ელიან. ამერიკელი მუსიკოსების ახალ ალბომში 12 სიმღერაა შესული. ჯგუფის 4-კაციანი შემადგენლობა შარშან ერთ-ერთმა მუსიკოსმა Pirveli დატოვა. მას შემდეგ Black Eyed Peas-ის ჟანრობრივადაც ჰიპ-ჰოპიდან უფრო პოპ მუსიკისკენ გადაიხარა. გუშინდელ კონცერტზე ბენდმა პირველად იმღერა ახალი სიმღერა Be Nice. შეასრულეს ის ცნობილი კომპოზიციებიც, რომლითაც ჯგუფმა ქართულ მაყურებელსაც შეაყვარა თავი. Where is the love და I got a feeling. ძალიან სასიამოვნოა და ჩვენთვის დიდი პატივია საქართველოში ყოფნა. მთელი ამ წლების განმავლობაში, რაც Black Eyed Peas-ი ტურნეებს მართავს, პირველად ჩამოვედით თქვენს ქვეყანაში და მადლობა, რომ აქ კონცერტის გამართვის შანსი მოგვეცით. მუსიკას ეს არაჩვეულებრივი თვისება აქვს, შეუძლია მსოფლიოს გარშემო გამოგზაუროს და სხვადასხვა კულტურებს გაგვაცნოს, რათა შემდეგ დავბრუნდეთ სახლში, მეგობრებთან, ოჯახის წევრებთან და ვუამბოთ ჩვენი თავგადასავლების და იმ ადგილების შესახებ, რომლებიც ვნახეთ. It's an honor to be here in Georgia. ამ ეტაპზე ჩვენ ფესტივალი ტურნე გვაქვს და საქართველოს ევროპის მასშტაბით ერთადერთი ქვეყანაა, სადაც Black Eyed Peas-ის სრულ შოუს წარმოვადგენთ. ამიტომ ძალიან სასიამოვნოა, რომ თქვენთვის აქ ბოლომდე დავიხარჯებით. Felad ვამბობ, რომ მე მგონი საქართველოში ერთ-ერთი ყველაზე დასამახსოვრებელი კონცერტი იყო, რაც კი ჩატარებულა ქართული ძალიან წირი საკონცერტო ისტორიაში. ძალიან დიდი ხანი ველოდებოდით მე და ჩემი მეგობრებიც Black Eyed Peas-ის ჩამოსვლას და ძალიან გაგვიხარდა. ძალიან კაი დრო ვატარეთ, ძალიან დიდი კომუნიკაცია იყო მსმენელსა და მომღერლებს შორის. მართლა არ ველოდებოდით, რომ ესეთი კარგი საღამო ექნებოდა და ძალიან დიდი მადლობა ორგანიზატორებს და ყველა იმ ადამიანს, ვინც მონაწილეობა მიიღო ამ არაჩვეულებრივ ჯგუფის ჩამოყვანაში საქართველოში.
Squalling Park-მა ინტერდისციპლინურ ფესტივალ ეკო-შერინგს უმასპინძლა. პროექტის მიზანი ახალგაზრდების ჯანსაღ და შემოქმედებით ცხოვრებაში ინოვაციებისა და განათლების გზით პოზიტიური ცვლილებების შეტანაა. ორგანიზატორები იმედოვნებენ, რომ ფესტივალი ახალგაზრდებს კლიმატის ცვლილების პროცესში ადამიანის როლის გათვითცნობიერებაში და გაცნობიერებაში დაეხმარება. საღამოს განმავლობაში მუსიკის ფონზე შემეცნებით გასართობი აქტივობებიც გაიმართა. უკვე მესამე წელია, რაც არასამთავრობო ორგანიზაცია მშვიდობისა და ინტეგრაციის საერთაშორისო ცენტრი და სოციალური საწარმო გენერატორი 9.8 აორგანიზებს Sharing Fest, რომელიც ემსახურება გაზიარების ეკონომიკის და სოციალური მეწარმეობის იდეის პოპულარიზაციას საქართველოს საზოგადოებაში და ახალგაზრდებში. დღეს უკვე ბოლო 2 წელია, რაც მერის მხარდაჭერით, თბილისის მერის მხარდაჭერით ხორციელდება ეს პროექტი და წელსაც თანამშრომლობით ჩვენ ერთ სივრცეში ვაკეთებთ პროექტებს. ამ ფესტივალის ერთ-ერთი აქტივობა არის 10 Way, როგორ შეგვიძლია ვიყიდოთ რაიმე სახის ნივთი, წიგნი, ტანსაცმელი თანხის გარეშე. სურვილებს ვაძლევთ შესაძლებლობას შეასრულონ მოცემული დავალებები, რომლებიც დახსა გვაქვს განთავსებული და ამ დავალების შესრულების შემდეგ ვატანთ ჩვეულებრივ ნივთს სახლში. ფესტივალზე გამოვდივართ. ძალიან სასიამოვნო გარემოა. სასიამოვნო თბილისში ტარდება ასეთი ფესტივალები. მუსიკა არის ძალიან სასიამოვნო, გარემო მაყურებელი და ჩვენ ყველანი ვეცდებით, რომ მაყურებელს კარგი წარმოდგენა ვაჩვენოთ. საქართველოს ეროვნულ ბოტანიკურ ბაღში დიდი ნაყინობა გაიმართა. 2 დღის განმავლობაში ბაღის ვიზიტორებს შეეძლო 15-მდე კომპანიის მიერ წარმოებული 20-ზე მეტი სხვადასხვა შეფერილობისა და არომატის ნაყინი დაეგემოვნებინათ. ნაყინი არაერთხელ უფასოდ გადასცეს სტუმრებს, გათამაშდა პრიზებიც. ღია ცის ქვეშ შეკრებილი ბავშვებისა და მათი მშობლების გასამხიარულებლად მულტფილმის გმირების კოსტიუმებსა და ოჩოფეხებზე შემდგარი ანიმატორები, ასევე მიმები მუშაობდნენ. გაიმართა ქუჩის წარმოდგენებიც. ბოტანიკურ ბაღში ნაყინის ფესტივალი წელს პირველად გაიმართა. ორგანიზატორები იმედოვნებენ, რომ ამ ღონისძიებას ტრადიციული ხასიათი მიეცემა. ეს საქართველოს ეროვნულ ბოტანიკურ ბაღში იმართება პირველი ნაყინის ფესტივალი დიდი ნაყინობანა, რომელიც საკმაოდ დიდი გამოხმაურება ჰქონდა და ბევრი ისტორია მოსული. აქ არიან როგორც ბავშვები, ისე უფროსი ასაკის წარმომადგენლები და მათთვის ყველასთვის არის თემატური ღონისძიებები, თემატური აქტივობები. გავცემთ უფასოდ ძალიან ბევრ ნაყინს და იმედი მაქვს, რომ ესეთი ფესტივალები კვლავ გაგრძელდება ბოტანიკურ ბაღში. თამაშდება უამრავი პრიზი ნაყინის სახით, გათამაშებების შედეგად და ჩვენი დამთვალიერებლების განწყობაზე ზრუნავენ ქუჩის თეატრი, ანიმატორები, ანიმაციური გმირები. მე ძალიან მომეწონა ნაყინის ფესტივალი, რადგან აქ გავერთეთ, ვითამაშეთ და შეჯიბრება მოაწყეთ და გავიმარჯვეთ გოგოებმა. და მოკლედ დაგვირიგეს ბარათები და იქიდან უფასოდ მოგცეს ნაყინები. ჩვენ ყოველ პარასკევს თქვენ გეხმარებით დაგეგმოთ უქმეები. ყოველ ორშაბათს კი გაბარებთ ანგარიშს რა მოხდა ამ უქმეების განმავლობაში. მაგრამ ორშაბათი ჩვენ სახლზე კიდევ უფრო მიყვარს და მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ბაჭი თავის სისულელეებით გვიერთდება. ორშაბათის სისულელეებზე რას გვეტყვი დღეს? კაი. მეგობრებო, მოგესალმებით კიდევ ერთხელ. დღეს რა თქმა უნდა ორშაბათის სისულელეც იქნება, მაგრამ სანამ ორშაბათის სისულელეზე ვისაუბრებთ, მე მინდა ასეთ სიახლე გაგანდოთ. Google-მა შექმნა ახალი თამაში, რომლის მეშვეობითაც თქვენ შეგიძლიათ შექმნათ ახალი თამაში, რომლის მეშვეობითაც ალბათ შეგეძლებათ შექმნათ ახალი თამაში. მოკლედ, Google Game Builder-ი არის ასეთი თამაში, რომელიც გავს Minecraft-ს, მაგრამ ერთი განსხვავება აქვს. თქვენ შეგიძლიათ დაწეროთ JavaScript-ში, ანუ პროგრამისტებისთვის განკუთვნილ JavaScript-ში, შეგიძლიათ დაწეროთ კოდი, შეცვალოთ თამაშის ფიზიკა და ასე შემდეგ. ასევე აშენებთ თვითონ თამაშს, როგორც ხედავთ ახლა როგორც ხედავთ ვიდეოში. შეგიძლიათ ააშენოთ თქვენი სამყარო, შეცვალოთ ფიზიკის კანონები, იფრინოთ, ირბინოთ, რაკეტები გაუშვათ და ასე შემდეგ. ამ თამაშის გადამწერა შეგიძლიათ უფასოდ Steam-დან და როგორც Windows-ზე, ასევე Mac-ზეც ძალიან კარგად ერგება. კარგით, ახლა ჩვენი შეპირებული ორშაბათის სისულელე. ორშაბათი ძალიან მძიმე დღე არის, იმიტომ რომ წინა დღე კვირაა და კარგი დღე იყო და უკვე სამსახურში გვიწევს წახვა და ასე შემდეგ. მოკლედ, ჩვენ ვცდილობთ რომ გაგიხალისოთ ეს დღე და მე მინდა ასეთი ამბავი მოგიყვეთ.
Amazon-ზე 1000 სისულელე ხო იყიდება და ერთ-ერთ სისულელე აღმოჩნდა აი ეს. თუ შეიძლება ვნახოთ. დიახაც, ეს არის ძაღლების ალიკაფები, ირის ფორმის ალიკაფები. მოგეთ Amazon-ზე როგორ იკითხება, არ ვიცი ეს სახელი, აქსაინკი წერია, მართლა გეფიცებით, ესეთ მაღაზია არის, რომელიც ყიდის ძაღლებისთვის ასეთ ალიყაფებს და არა მარტო ძაღლებისთვის, რომელებიც იყიდება ცხოველებისთვის ასეთი სასაცილო ინვენტარი, ნებისმიერი შინაური ცხოველისთვის. და წარმოიდგინეთ, ქუჩაში შეირნობთ და ავი ძაღლებისთვის არის ალიყაფები, ხო? გაკეთებული სიამდვილეში. წარმოიდგინეთ, ავი ძაღლების ხო ისაც გეშინიათ, ეხლა ავი რო არის და თან ეს რაღაც რო უკეთია, ანუ ხო ცოტა სული შემძვრელი ამბავი არის. აუ, ძაღლი რომ ხდება არ არსებობს, რომ არ გამოველაპარაკო, ან არ, ნუ რაღაცა მოვესიყვარულოთ, ეხლა ესეთი რო შემხდეს, გავგიჟდები ალბათ. გაგეკრიჭება. კარგი. საყვარელი. ეს იყო სულ მეგობრებო, მეტი რაღა უნდა იყოს რა. ესე იგი, ვისურვოთ რაც შეიძლება მეტი, ხო, ესეთი ალიკაპებიანი ავი ძაღლები ჩვენს ქალაქში. ლაშა დარდაგანი ორშაბათია და ტრადიციულად გვერდება ჩვენი თანაგუნდელი რეჟისორი, იმისთვის რომ თქვენ არ გამოგრჩეთ კინემატოგრაფში მიმდინარე ყველაზე ახალი ამბები და ალბათ დღეს რა რომელ ვარსკვლავებზე გაქვს ამბავი? რას უნდა ველოდოთ? ნუ ალმოდოვარი შევაფასეთ გასულ კვირას და რაღაც საოცრად შთაბეჭდილების ქვეშ ვართ. კარგია რომ ჩვენს კინოეკრანებზე დროულად შემოვიდა, უფრო ადრე ვისურვებდით, მაგრამ მაინც კიდე ადრე გამოჩნდა. მე ველოდებოდი სადღაც სექტემბერში. როგორც წესი, ეგრე ზაფხულს გადააგორებენ ხოლმე და ეს მაისის ფილმები გამოდის სექტემბერში ხო? ცუდი წარმოდგენა გაქვს ჩვენ კინოთეატრებზე. ასეც არ არის. აშკარად მოვყოჩახდით. მოგესალმებით. პირველ რიგში და გახსოვთ ალბათ წინა კვირას ვისაუბრეთ, ვახსენეთ უბრალოდ ნანა ჯორჯაძის 27 დაკარგული კოცნა და ნიკ ნოლტის ვიზიტი თბილისში. ესე იგი, რა აკავშირებს ახლა ამ ორ მოვლენას? ნუცა კუხიანიძე, რა თქმა უნდა. დღეს ვისაუბრეთ ნუცა კუხიანიძის ახალ ფილმზე, ახალ როლზე, მაგრამ მანამდე მოდი დავიწყოთ გადავხედოთ ისტორია, საიდან დაიწყო ეს ყველაფერი. თითქმის 20 წლის წინ, როდესაც პირველმა ქართველმა ოსკარის ნომინანტმა რეჟისორმა ნანა ჯორჯაძემ და სცენარისტმა ირაკლი გვირიკაძემ ფილმი 27 დაკარგული კოცნა გადაიღეს, ერთ-ერთ მთავარ როლზე მაშინ ყველასთვის უცნობი 16 წლის ნუცა კუხიანიძე მიიწვიეს. დამწყები მსახიობი გადასაღებ მოედანზე ისეთი სახელგანთქმული კინოვარსკვლავის გვერდით აღმოჩნდა, როგორიც გახდა ფრანგული კინოს ლეგენდა პიერ რიშარი. სულ რაღაც 2 წელიწადში კი ნუცა კუხიანიძე ოსკაროსანმა რეჟისორმა ნილ ჯორდანმა გადაიღო ფილმში კარგი ქურდი, სადაც ის თვით ნიკ ნოლტს და რალფ ფაინს უწევდა პარტნიორობას. სწორედ ამ კოლაბორაციას მოყვა ჰოლივუდელი ვარსკვლავის ვიზიტი საქართველოში. კიდევ 2 წლის შემდეგ კი ნუცა კუხიანიძე უკვე ჯერემი აირონსთან ერთად გადაიღეს ფილმში მატილდა. ეს გახდა ბალკანეთის ომზე შექმნილი მელოდრამა, რომელიც მაყურებელს ასაკოვანი პოლკოვნიკისა და ადგილობრივი მცირეწლოვანი გოგონას სიყვარულის ისტორიას მოუთხრობდა. ამას მოყვა კიდევ ერთი ამერიკული ფილმი, ბინძურის სამუშაო, ლენს რედიკის და მაიკლ მაგლონის მონაწილეობით, ასევე გასეირნება ყარაბაღში სამივე ნაწილი და დიტო ცინცაძის ქართულ-გერმანული ფილმი მედიატორი იუენ ბრემნერით მთავარ როლში. წელს კი ახალ ფილმს ველოდებით ნუცა კუხიანიძის მონაწილეობით თანავარსკვლავედი, ასე ქვია, ცნობილი ამერიკელი მწერლისა და რეჟისორის ენტონი ლუსეროს დრამას, რომელიც ჯერ კიდევ 2 წლის წინ გადაიღეს, თუმცა კინოეკრანებზე ამ დრომდე არ გამოსულა. ეს გახლავთ ლუსეროს პოემის ჯამბაზის ეკრანიზაცია, რომელიც მაყურებელს მოუთხრობს მოხეტიალე ცირკის ჯამბაზისა და მისი მცირეწლოვანი ქალიშვილის თვალით დანახულ სამყაროს. თანავარსკვლავედში მართლაც ნამდვილი თანავარსკვლავედია შეკრებილი ლილი კოლინსი, ლუკას ჰაასი, ჰოლიდეი გრეინჯერი, სტეისი მარტინი, ნუცა კუხიანიძესთან ერთად კი დამწყები ქართველი მსახიობი ქეთო მაჭავარიანიც თამაშობს. გადაღებები ჰოლანდიასა და საქართველოში, კერძოდ თბილისში, ბათუმსა და რუსთავში მიმდინარეობდა. ფილმის დამდგმელი მხატვარი ქართველია, ასევე კოტე ჯაფარიძე, ერთ-ერთი პროდიუსერი ნოშრე ჩხაიძე გახლავთ, პროექტის აღმასრულებელი პროდიუსერი კი არც მეტი არც ნაკლები თვით ლეგენდარული ტერენს მალიკია.
ნინო, საშინელებათა ფილმები თუ გიყვარს? ნუცა კუხიანიძე მიყვარს. საშინელებათა ფილმები მაინტერესებს, არ მიყვარს, მაგრამ მაინტერესებს. აი კლასიკური საშინელებათა ფილმები ვიგულისხმე სტენლი კუბრიკის ნათება მაგალითად სტივენ კინგის რომანის მიხედვით. ალბათ არავის არასდროს დაავიწყდება ჯეკ ნიკოლსონის მიერ შესრულებული ეს როლი ფილმში ნათება და ცნობილი სცენა ჯონი აქ არის. ჟანრის აღიარებული ავტორის სტივენ კინგის ნაწარმოების მიხედვით გადაღებული ამ საკულტო ფილმის გაგრძელება მსოფლიო ეკრანებზე მიმდინარე წლის ოქტომბრის ბოლოს გამოვა. სიკველის სათაურია დოქტორი ძილი და მასში მთავარ როლს ამჯერად იუენ მაკგრეგორი თამაშობს. მოქმედება ნათების მოვლენებიდან მრავალი წლის შემდეგ ვითარდება. მთავარი გმირი დენი ტორენსია, რომელიც უკვე დასრული კაცია, თუმცა ბავშვობაში მიღებულმა ფსიქოლოგიურმა ტრავმამ სამუდამოდ აღიდაასვა და ალკოჰოლს მიაძალა. ფილმის დამდგმელი რეჟისორია მაიკ ფლენეგანი, რომელმაც მაყურებელს თავი დაამახსოვრა ისეთი გახმაურებული საშინელებათა ფილმებით, როგორებიცაა უიჯი, ჯერალდის თამაში და ჰილ ჰაუსის მოჩვენებები. დოქტორი ძილის გადაღებები ჯორჯიის შტატის ქალაქ ატლანტაში მიმდინარეობდა და ცოტა ხნის წინ დასრულდა. ფილმში მაკგრეგორთან ერთად რებეკა ფერგუსონი და 12 წლის ჯეიკობ ტრიმბლინსთან მონაწილეობენ. აი ეს აკორდი მიყვარს ხოლმე. ტრეილერებს ვინც აკეთებს, საერთოდ მე ყოველთვის მეგონა რომ ტრეილერებს აკეთებენ თვითონ ფილმის პროდიუსერები, რეჟისორები, ანუ მუშაობ. საერთოდ სხვა ჯგუფი მუშაობს. ისინი არიან მაგის სპეციალისტები არიან მართლა მაგის და აი საერთოდ სხვა აი ზუსტად თალკე ის არის ინდუსტრია რა, ტრეილერების შემქმნელები. და მაგათი მუსიკალური გაფორმება კიდე ცალკე თემაა. ნამდვილად. შეიძლება ის მუსიკა საერთოდ არ იყოს ფილმში გამოყენებული მე. კი, სამაგეროდ ეჭიდებიან ხმაურებს, ეფექტებს, ხმოვან ეფექტებს ძალიან დიდი מחველებია ხო გაკეთებული. მიმდინარე კვირის ბოლოს კი თანამედროვე ფრანგული კინოს საკულტო ავტორის ლიუკ ბესონის ახალ ბლოკბასტერის მსოფლიო პრემიერა იგეგმება. ხიფად სახელი აქვს და მას ანა ჰქვია. ასეთ ცდილობენ ფილმის შემქმნელები ბესონის ახალი პერსონაჟის მაყურებლისთვის გაცნობას. ანას როლში კი ცნობილი მოდელი და მსახიობი საშა ლუსი გვევლინება. მისი გმირი ერთი შეხედვით ჩვეულებრივი ლამაზი თოჯინაა, რომელიც სამოდელო ბიზნესში წარმატების მიღწევას ლამობს, თუმცა სინამდვილეში ის ერთ-ერთი ყველაზე საშიში დაქირავებული მკვლელია, რომელიც ძირითადად პოლიტიკურ შეკვეთებს ასრულებს. სურათის სცენარის ავტორი, პროდიუსერი და რეჟისორი, როგორც უკვე მოგახსენეთ, ლიუკ ბესონია, მისთვის შეიძლება ითქვას არახალია ძლიერი ქალის თავგადასავლებზე აგებული კინო, გახსოვთ ალბათ ნიკიტა, მატილდა ფილმიდან, ლეონი, ლილუ მეხუთე ელემენტიდან, ან თუნდაც ლუსი სკარლეტ იოჰანსონის შესრულებით. კინოკომპანია ევროკორპისა და სტუდია კანალ პლუსის ამ ახალი ჰიტის გადაღება 30 მილიონი დოლარი დაჯდა. გადაღებები ძირითადად საფრანგეთში, აგრეთვე იტალიასა და სერბეთში მიმდინარეობდა. საშა ლუსის გარდა ფილმში მონაწილეობენ სერიალ ალესილი კეპების ვარსკვლავი კილიან მერფი, ფორსაჟის ახალი სერიებით ცნობილი ლუკ ევანსი და ოსკაროსანი მსახიობი ჰელენ მირენი. ანას დისტრიბუციას ამერიკულმა კინოკომპანია Summit Entertainment-მა მოკიდა ხელი. There'll be no backup. Any questions? Which room? What do you want most in the world? და ბოლოს უილიამ შექსპირის ჭირვეულის მორჯულება ელიზაბეთ ტეილორის და რიჩარდ ბარტონის ეკრანული დუეტით, რომეო და ჯულიეტა ნინო როტას მუსიკითა და შეუდარებელი ოლივია ჰასით ჯულიეტას როლში, ეპოქალური იესო ნაზარეველი, ჩემპიონი ჯონ ვოითის მონაწილეობით, ტრავიატა, ოტელო, ჰამლეტი და ეს კიდევ მცირე ჩამონათვალია. ოსკარის ორგზის ნომინანტი ლეგენდარული იტალიელი რეჟისორი ფრანკო ძეფირელი, რომლის შედევრებზეც თაობები გაიზარდნენ, 96 წლის ასაკში რომში საკუთარ სახლში გარდაიცვალა. ორჯერ იყო მხოლოდ ნომინირებული? კი. აღებული არ აქვს პრიზი. ოქროს გლობუსის ნომინანტიც იყო და ბრიტანული ბაფტას გამარჯვებული. ხო, ეს რაღაც საინტერესო ინფორმაცია იყო, ხა ნამდვილად აქამდე არ გამიაზრებია თუ არ მომიკითხავს ეს. ის ესეთი იყო, რომ რაღაცა გგონია, რომ ძალიან ბევრი პრიზი უნდა ქონდეს და მე რო იგებო.
რამდენიმე რეჟისორია ეგეთი, რომ გონია, რომ ალბათ 10 ოსკარი აქვს სახში, თაროზე შემოწყობილი და სინამდვილეში ზოგი ნომინირებულიც არაა ხოლმე. ხო, იცი რა თქმა უნდა, ეს განსაზღვრავს ალბათ რეჟისორის კლასს, ჯილდოები, მაგრამ ვერაფერს ვერ იყიდი და ვერ მოიპოვებ, თუ არ შექმენი ისეთი კინო, როგორსაც ქმნიდა ზეფირელი და როგორი სიყვარულიც დაიმსახურა მსოფლიო მაყურებლის მხრიდან. ამიტომ ალბათ ეს უფრო მნიშვნელოვანია მისი გარდაცვალების შემდეგ გავიხსენოთ, ხო? ახლა მოდით გავიდეთ მხოლოდ მცირეოდენ რეკლამაზე, იმისთვის რომ თქვენ დაბრუნდეთ კვლავ ჩვენს პირდაპირ ეთერში ჩვენთან ერთად და გაიაზროთ, როდის, რა შემთხვევაშია საფრთხილო მზის სხივები ზაფხულში, თუმცა ეს ყველაფერი რა თქმა უნდა არ ნიშნავს იმას, რომ თქვენ არ გჭირდებათ რუჯი. დარჩით ჩვენს არხზე და მიიღეთ კონკრეტული ინსტრუქტაჟი. მე-20 საუკუნის დასაწყისში საქართველოში უკვე შეინიშნება ავტომობილები. ამაზე ცნობას ჩვენ რა თქმა უნდა ვეყრდნობით ეროვნულ ბიბლიოთეკასთან ერთად, რომელსაც პროექტი ციფრული მატიანე აქვს და ის გვაძლევს საშუალებას ვიმოგზაუროთ ძველი გაზეთების ფურცლებზე. სწორედ ავტომობილების გადაადგილების ეს საშუალება მხოლოდ საზოგადოების მაღალი ფენისთვის და სახელმწიფო პირებისთვის იყო ხელმისაწვდომი. გაზეთი წითელი არმიელი 1923 წლის ივნისის ნომერში მკითხველს ავტომობილების შესახებ ზოგად ინფორმაციას აწვდის და უხსნის, რომ ჩვენი ქვეყანაც უფრო აქტიურად უნდა შეუერთდეს მსოფლიოს ინოვაციებს. წამოგიკითხავთ ციტატას. საავტომობილო ტრანსპორტი უკანასკნელ წლებში იმდენად განვითარდა ამერიკაში და საერთოდ ევროპაში, რომ ის სარკინიგზო ტრანსპორტსაც გადაუსწრებს და ამ ტემპს ჩვენც არ უნდა ჩამოვრჩეთ. ავტომობილი ფართ ეხმარებაში არსებობს სამხედრო, სახანძრო, სანიტარული, მუნიციპალური საჭიროების, სამგზავრო, სამეურნეო და სხვანი, ხსნის გაზეთი. შეგახსენებთ, საქართველოში პირველი ავტომობილი სენაკელმა მცხოვრებმა აზნაურმა ვარლამ გვათუამ ევროპიდან 1901 წელს ჩამოიყვანა, თუ კი ჩვენს გადაცემაში გასული სიუჟეტი გახსოვთ, გასულ კვირას სწორედ ამ ავტომობილის კონსტრუქციის მიხედვით გამენ სენაკში საქართველოში პირველი ავტომობილის ძეგლს. 1918 წელს საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენის შემდეგ ქვეყანაში ცდილობენ ხელოვნებასაც ქართული იდენტობა დაუბრუნდეს. თუკი მანამდე ქართულ საოპერო თეატრებში სანახაობები რუსულ ენაზე იდგმებოდა, 1918 წლის 17 ივნისს, დიახ, სწორედ დღეის წორს, თბილისში პირველი ქართული ოპერის პრემიერა შედგა, რომლის ავტორი, კომპოზიტორი და დირიჟორი რევაზ გოგნიაშვილი გახლდათ. ოპერა დაიდგა იგნატე ნინოშვილის მოთხრობისა და პოლიო ირეთელის პიესის მიხედვით, სწორედ ამ დაგეგმილი მოვლენის შესახებ ახსენებს მკითხველს გაზეთი საქართველო 1918 წლის დღეის წორს. დღეს 17 ივნისს ქართულ მომღერალ მუსიკოსთა კავშირის მიერ დადგმული იქნება პირველი ქართული ოპერა ქრისტინე საქართველოს სახელმწიფო თეატრში. სხვათა შორის ოპერაზე მუშაობის დროს გოგნიაშვილი 25 წლის გახლდათ, რეჟისორა ეკუთვნოდა კონსტანტინე ანდრონიკაშვილს, სპექტაკლს ნიკოლოზ ქართველიშვილი დირიჟორობდა, ხოლო იასონის პარტიას ასრულებდა ვანო სარაჯიშვილი. აქვე შეგახსენებთ, რომ გარდა პირველი ქართული ოპერისა, იგნატე ნინოშვილის ქრისტინეს მიხედვით გადაიღეს ამავე სახელწოდების პირველი ქართული მხატვრული ფილმიც, რომლის პრემიერა 1 წლის შემდეგ 1919 წელს შედგა. 1892 წელს თბილისში ამიერკავკასიის საექიმო ლაბორატორია გაუხსნიათ, რომელსაც კავკასიის გამოფენებზე მიღებული ჰქონია ვერცხლის დიდი медаლი. როგორც გაზეთი ივერია ივნისის ნომერში წერს, ლაბორატორიაში მომუშავე ექიმი აკეთებს ყოველსავე სახმარებელს, მათ შორის კოსმეტიკას, ჰიგიენურ საშუალებებს, საყოფაცხოვრებო ქიმიას და წამლებს. ვთავაზობ ციტატას ამ განცხადებიდან. ხელობა დააქვს კეთება ფიჭვის წყლისა, რომელიც 1 წუთს წმენდავს ჰაერს და ბალზამის სუნს აძლევს, პეპსინის ღვინისა, ალაბუდუარ, რომელიც ძალიან შველი სტომაქის მუშაობას, ასევე ოდოკოლონისა, საუკეთესო ღირსებისა, მასტიკისა იატაკებისთვის, ასლის გადასაღები მელნისა, რომელიც არაფრით ჩამორჩება საზღვარგარეთისას და იოდე ფორმით შეზავებული მარილისა. გაზეთიდანვე ვიგებთ, რომ მთავარი საწყობი მდებარეობდა ფოსტის ქუჩაზე ფარმაციის მაგისტრის, საქართველოში მოღვაწე გერმანელი ფარმაცევტის ვილარეტის აფთიაქში და ასევე კავკასიის საფთიაქო საქონლით მოვაჭრე ამხანაგობაში. ინტერნეტიდან სიახლეებს ბაჩივალიშვილი აგრძელებს. კიდევ ერთხელ მოგესალმებით. თქვენ ალბათ შეგხვედრიათ ინტერნეტში ასეთი მოვლენა, რომელსაც ქვია მიმები, რომელიც უკვე ძალიან დიდი ხანია არსებობს ჩვენს რეალობაში.
და ასეთი მიმი არსებობს Pepe the Frog, ანუ ბაყაყი პეპე, რომლის შემქმნელსაც ალექს ჯოუნსმა, ინფოვორს კონსპირატორმა და შეთქმულების თეორიის მხარდამჭერმა და საიტ ინფოვორსის დამფუძნებელმა გადაუხადა $15,000 სასამართლოს გადაწყვეტილებით. რადგან ალექს ჯოუნსი და ინფოვორსი პეპეს თვითონ შემქმნელის თქმით, მეტ ფიურის თქმით, იყენებდნენ სხვა ცუდ კონტექსტში მის ნამუშევარს, ანუ ჰომოფობიურ, რასისტულ და ასე შემდეგ კონტექსტში იყენებდნენ მის მიმს და მან გადაწყვიტა, რომ ეჩივლა ინფოვორს და რა თქმა უნდა მოიგო ეს საქმე. პეპე პირველად 2005 წელს გამოჩნდა ფიურის კომიქსში, რომელსაც ერქვა Boys Club და ადრე MySpace-ი რო იყო თუ გახსოვთ, MySpace ძალიან პოპულარული გახდა თვითონ პეპე და მერე მოგვიანებით ასეთ ფორუმზეც გადაინაცვლა 4chan-ზე, საიდანაც საერთოდ დაიწყო დღევანდელი ინტერნეტი როგორც ასეთი. ანუ დღევანდელი მიმების კასკადი. პეპე დღესაც ძალიან ცნობილი სახე არის და ის პირველი შემთხვევა არის, როცა ფიური მოჩივლა ვიღაცას მის გამოყენებისთვის. ძალიან ხშირად იყენებდნენ პეპეს სოციალურ მედიაში, მაგალითად Daily Stormer-ი, ესეთ ნეონაცისტური საიტი არის, რომელზეც პეპეს რაღაცა საშინელ ჰომოფობიურ, რასისტულ, ნაცისტურ რაღაცებს ათქმევდნენ. და ყოველთვის იცავდა ფიური თავის ნამუშევარს და ფიური და მისი ადვოკატები ამბობენ, რომ ჩვენ გავაგრძელებთ ჩვენი საყვარელი პეპეს დაცვასო, რომელიც ნამდვილად ძალიან საყვარელი და ყველას უწოდება ხოლმე და მისი გამოყენება მოდით შემოვიფარგლოთ პეპეს გამოყენებ მხოლოდ ეს პოზიტიურ და გასართობ სასაცილო კონტექსტებში. მე პირადად პეპე ძალიან მიყვარს, ეს პეპე არის ვეტერანი, მე მგონი, ინტერნეტ მიმების, თუ ვიცით მიმები, მოკლედ. და ახლა დაუბრუნდეთ ჩვენ სტატუსს, უბრალოდ შევიხედოთ გამოფაურება კიდევ გვაქვს და ძირითადად ერთ-ერთი კომენტარი არის მაქვს და დიდი სიამოვნებით ვატარებ ქართველი დიზაინერის ტანსაცმელსო. ანუ ზოგ ადამიანს აქვს კიდეც ქართველი დიზაინერის ტანსაცმელი, რაც მე ხშირად არ შემხვედრია ეს ადამიანები, რომლებსაც ქართველი დიზაინერები აცვიათ, მაგრამ ასე რაღაცებიც არის. ძირითადად ჩვენი მომხმარებელი გვეუბნება, რომ სიამოვნებით ვიხმარდიო, მაგრამ ძვირიაო და ასე შემდეგ. და ერთ-ერთ დაგვიწერა კიდევ რომ ინდივიდუალურია, ვის მოეწონება ქართველი დიზაინერი, ვის არაო. საინტერესო კომენტარია სხვადასხვა ამბობს, რომ თვითონ მე ვარ ჩემი თავის დიზაინერიო და მე თვითონ მიყვარს რაღაცები შეხამებაო. ესეც საინტერესო პოზიცია არის. მოკლედ, იაქტიურეთ მეგობრებო, ძალიან მალე მოვლენ ექსპერტები, რომლებიც გირჩევენ, საერთოდ შეგიძლიათ ქართული ტანსაცმელი შეიძინოთ, თუ ამის სურვილი გაქვთ, საკმაოდ მისაღებ ფასებში ალბათ, რა ვიცი. იცი რა, ეს ხო, ეს ერთ-ერთი ვერსია იმ დისკუსიის მიმართულებისა, რომელსაც ფიქრობ შენი ვარაუდებით გამოთქვამ და მეც ვარაუდობ, რომ ამაზეც ვისაუბრებთ, მაგრამ ისე კი ჩვენ დღეს ვეხებით იმ აუთვისებელ სივრცეს, რასაც მთელ მსოფლიოში ძალიან აქტიურად იყენებენ გლამურული საღამოების დროს. ეს არის წითელი ხალიჩა, რომელიც წინ უძღვის არაერთ ღონისძიებას მთელ მსოფლიოში, ჩვენთან კი სახელოვნებო პროცესები ასეთი აქტიურია, ასეთი სივრცე კი ძალიან იშვიათად ეწყობა. ერთადერთი ინიციატორი ამისა გახლავთ დალი ჩიტალაძე, მას ველოდებით მოდის ბლოგერებთან ერთად, იმისთვის რომ აგვიხსნას რა პროცესებს წამოწევს წინ წითელი ხალიჩა. ახლა გავლენების მიღმა მოვლენების შუაგულში დღის ამბებს მივყავართ. ნინო, კიდევ ერთხელ მოგესალმები. ახალ ამბებს გაგაცნობთ. მოკლედ, ამ დროისთვის 2 საათში გაირკვევა გამოთავისუფლდება თუ არა ჯანდაცვის მინისტრის სკამი. მინისტრთა კაბინეტში ქართული ოცნების პოპულარული და ბოლო კვლევების მიხედვით ყველაზე რეიტინგული მთავრობის უცვლელი მინისტრი დავით სერგენკო 7 წლიანი მუშაობის შემდეგ გავრცელებული ინფორმაციით თანამდებობას დღეს დატოვებს. ამის შესახებ განცხადებას პრემიერი სავარაუდოდ დღეს მთავრობის ხდომის დაწყებამდე ბრიფინგზე გააკეთებს. ვინ შეცვლის დავით სერგენკოს ჯანდაცვის მინისტრის პოსტზე, უცნობი არაოფიციალური ინფორმაციით ამ თანამდებობაზე ჯანდაცვის და სოციალურ საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარის აკაკი ზოიძის და საჩხერის კლინიკის დირექტორის ეკატერინე ტიკარაძის კანდიდატურები განიხილება. დავით სერგენკო ჯანდაცვის მინისტრის პოსტზე 2012 წლის ოქტომბერში დაინიშნა ქართული ოცნების მთავრობაში გარკვეული პერიოდულობით განხორციელებული საკადრო ცვლილებები დავით სერგენკოს არასდროს შეხებია. სავარაუდო გადაწყვეტილებას წინ უძღოდა დაუწყებაში საკადრო ცვლილებები მინისტრის პირველ მოადგილედ ესტონეთში საქართველოს ყოფილი ელჩი თეა ახვლედიანი დაინიშნა გავრცელებულ ინფორმაციას არადასტურებს მინისტრის მოადგილე თამარ ბარკალაია.
მინისტრს ამის შესახებ საუბარი არ ქონია, ჯერჯერობით ჩვენთვის ეს ინფორმაცია ოფიციალურად უცნობი არის, შესაბამისად ჩვენაც დაველოდებით მოვლენებს და ჩვენ ვაგრძელებთ მუშაობას ჩვეულ რეჟიმში. არანაირი ინფორმაცია ჩვენ ამ ეტაპზე არ აქვს. ვინც ხელს აღმართავს პოლიციელზე რეაგირება იქნება მკაცრი, ამბობს შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილე ნათია მეზრუშვილის თქმით, ქვეყანაში იმუნიტეტით ვერავინ ისარგებლებს, მით უმეტეს მაშინ, როდესაც ადგილი აქვს კანონს საწინააღმდეგო მოქმედებას. მანამდე გახარიას უწყება სახალხო რაზმების შექმნის შესახებ ლევან ვასაძის განცხადებაზე გამოძიება დაიწყო სამინისტროს ცნობით გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსის 223 მუხლით მიმდინარეობს, რაც უკანონო ფორმირების შექმნას, ხელმძღვანელობას და მასში გაწევრიანებას გულისხმობს. ამ მუხლით პატიმრობა 6-დან 12 წლამდეა გათვალისწინებული. ქვეყანაში საზოგადოებრივი წესრიგის უზრუნველყოფა კანონით მხოლოდ შინაგან საქმეთა სამინისტროს ფუნქცია, შესაბამისად, როგორც პოლიციის, ისე სხვა სახელმწიფო უწყების ფუნქციის შესრულების ნებისმიერი მცდელობა დაუყოვნებლივ იქნება აღკვეთილი ძალადობის პოლიციის მიმართ დაუმორჩილებლობის და კანონის დარღვევის თითოეულ ფაქტზე სამინისტროს ექნება შესაბამისი რეაგირება. ვკითხულობთ შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ გავრცელებულ განცხადებაში. პარალელურად თბილისი პრაიდის ორგანიზატორები გახარიას უწყებასთან კონსულტაციებს დღეიდან იწყებენ. პრაიდის ორგანიზატორების განცხადებით საერთაშორისო საზოგადოების დახმარებით მოლაპარაკების მაგიდას ისე უბრუნდებიან. სახელმწიფო სტრუქტურების და სახელმწიფო უწყებების მსგავსი ფუნქციები რაიმე ტიპის ეგრეთ წოდებული ფორმირებების და წარმონაქმნების შექმნის ნებისმიერი მცდელობა, ისევე როგორც ამ ტიპის ფორმირებების ხელმძღვანელობა, ამ ტიპის ფორმირებებში გაწევრიანება, ეს ისჯება კანონით. შინაგან საქმეთა სამინისტრომ ამაზე რეაგირება მოახდინა, უკვე დღეს დილით გამოძიება დავიწყეთ. საზოგადოებრივი წესრიგის დაცვის ფუნქცია ამ ქვეყანაში სამართლებრივ სახელმწიფოში ცხოვრობთ, მოგეხსენებათ, არის მხოლოდ და მხოლოდ სამართალდამცავი ორგანოების კომპეტენცია და არავის არც ერთ სხვა დაჯგუფებას თუ ფორმირებას ამ ფუნქციების შესრულების უფლებამოსილება არ გააჩნია და სამართალდამცავი ორგანოები და სახელმწიფო ზოგადად ამას არ დაუშვებს. ხელისუფლება ვალდებულია რეაგირება მოახდინოს, ამბობენ ოპოზიციაში და ლევან ვასაძის განცხადებების მიღმა პუტინის მიერ მართულ ჯგუფებს ხედავენ. მართველი გუნდის ოპონენტები ხელისუფლებას ბიზნესმენის და ძალადობრივი აქციის ორგანიზატორების წინააღმდეგ სისხლის სამართლებრივი დევნის დაწყებისა და სწრაფი რეაგირებისკენ მოუწოდებენ. ვასაძეც მე მას არ აღვიქვავ სერიოზულ პოლიტიკურ ფიგურად, თუმცა ამავე დროს, როდესაც ისმის მოწოდებები პირდაპირ პარალელური დაჯგუფებების შექმნის თაობაზე და სახელმწიფოს, ასე ვთქვათ, მონოპოლია ძალის გამოყენებაზე დგება კითხვის ნიშნის ქვეშ, მე ვფიქრობ, რომ სახელმწიფოს რეაგირება უნდა იყოს ბევრად უფრო ადეკვატური, ვიდრე ჩვენ ეს დღემდე ვნახეთ. როდესაც პუტინის მიერ მართული ჯგუფები პირდაპირ ეთერში აკეთებენ ძალადობისაკენ მოწოდებას, ეს არის კანონის დარღვევა და ამაზე ვალდებულია ხელისუფლების მყისიერი რეაგირება, რასაც ხელისუფლება არ აკეთებს. მთავრობა იქნება ესე დუმილში, ეს კიდევ ერთხელ დაადასტურებს, რომ ეს ის ძალებია, ვასაძე და მასთან ასოცირებული სხვა მარგინალური ძალები, რომელიც მართული არიან რუსეთიდან, რომელსაც ძალიან კარგად იყენებდა ეს ხელისუფლება მთელი პროცესების მანძილზე ოპოზიციის წინააღმდეგ და ხელიდან გაექცა მართვის სადავები, რაც არის ძალიან სახიფათო. საქართველოში სიძულვილი ჯგუფების გააქტიურებაში რუსეთის კვალს ხედავს ამერიკის ყოფილი ვიცე-პრეზიდენტის ჯო ბაიდენის მრჩეველი საგარეო საკითხებში მაიკლ კარპენტერის თქმით, რუსეთი ამ ხერხებს მიმართავს, რადგან ქართველების უმრავლესობას რუსეთთან ინტეგრაცია არ სურს და ასევე მიიჩნევს, რომ რადიკალურ ჯგუფებს საქართველოში პოლიტიკური დესტაბილიზაციის რესურსი არ აქვს და ეს ძალიან სახიფათოა. ლევან ვასაძის განცხადებები დემოკრატიული სახელმწიფოს იდეებთან და კონსტიტუციურ პრინციპებთან უწინააღმდეგობაში მოდის, ასე ფიქრობენ არასამთავრობო ორგანიზაციები. წარმომადგენლებიც და ექსპერტებიც. ვასაძის მიერ გაკეთებული განცხადება პრინციპში იყო ღია კონფლიქტში შესვლა დემოკრატიულ კონსტიტუციურ წესრიგთან და ჩანაცვლება სახელმწიფო ინსტიტუტების, რაც ბუნებრივია, რომ უკიდურესად კრიტიკული რეაგირების საგანი უნდა გახდეს სახელმწიფო უწყებების მხრიდან. ვასაძე ეს არის სიმპტომი ჩვენი ეკონომიკური განვითარების და დემოკრატიული განვითარების მარცხი და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ხელისუფლებამ და პოლიტიკურმა პარტიებმა სათანადოდ გაიაზროს ის სტრუქტურული მიზეზები, რაც ამ პროცესებს იწვევს და მათ უკვე სისტემური პოლიტიკით და ცვლილებებით უპასუხოს. საქმე გვაქვს დაანონსებულ უკანონო შეიარაღებული ფორმირებების შექმნასთან
პირველი პუნქტი, მეორე პუნქტი სამართალდამცავი ორგანოების წინააღმდეგ გამოცხადებულ ბრძოლასთან და მესამე საქართველოში აკრედიტებული საელჩოების და დიპლომატების წინააღმდეგ გაცხადებულ ხმამაღლა და საჯაროდ გაცხადებულ მუქარასთან. ესაბამისი ორგანოების ვალდებულება, ხაზს უსვამ ვალდებულება სასწრაფოდ დაიწყოს არა მხოლოდ გამოძიება, არამედ მიიღოს ყველა ზომა ოპერატიულად ამ ქმედებების აღსაკვეთად. ლგბტ პრაიდის თვეს ჩვენ ვზეიმობთ და მივესალმებით ლგბტ ადამიანების განსაკუთრებულ წვლილს ჩვენი დიდი სახელმწიფოს წინაშე. მოდით სოლიდარობის ნიშნად გვერდით დაუდგეთ იმ უამრავ ლგბტ ადამიანს, რომელიც ცხოვრობს ქვეყნებში, სადაც ჯიან, აპატიმრებენ და სიკვდილსაც უსჯიან სექსუალური ორიენტაციის გამო. ჩემმა ადმინისტრაციამ ჰომოსექსუალობის დეკრიმინალიზაციის გლობალური კამპანია დაიწყო და ვიწვევთ ყველა სახელმწიფოს შემოგვიერთდნენ ამ ძალისხმევაში. რუსეთის კომუნისტური პარტიის წევრი სერგეი გავრილოვი, რუსეთის დუმის წევრი ალექსეი ჩეპა და ჟირინოვსკის პარტიის წევრი ივან სუხარევი საქართველოში ჩამოდიან ვიზიტის მიზანი 19 ივნისს თბილისში დაგეგმილი მართლმადიდებლობის საპარლამენტო ასამბლეის ხდომაზე დასწრება. ევროპული საქართველოს რუსეთის დუმის წევრების ქვეყანაში შემოშვებას არასასურველად მიიჩნევენ. პარტიაში რუსული გავლენების გაძლიერების საფრთხეს ხედავენ და მიიჩნევენ, რომ საჭიროა ხელისუფლებამ პრინციპული და სახელმწიფოებრივი პოზიცია დაიცვას. ევროპული საქართველოს აზრით დუმის დეპუტატების საქართველოს ტერიტორიაზე შემოსვლა არასასურველია და ზიანს მიაყენებს როგორც ჩვენი ქვეყნის სუვერენიტეტს, ასევე საერთაშორისო ავტორიტეტს. გავრილოვი არის ცნობილი იმით, რომ აქტიურად იყო ჩართული დნესტრისპირეთში განვითარებულ მოვლენებში და დღესაც კურირებს დნესტრისპირეთის ეგრეთ წოდებულ პარლამენტთან ურთიერთქმედების ჯგუფს. გარდა ამისა, ბატონი გავრილოვი აქტიურად გამოდის უკრაინის ეკლესიის ავტოკეფალიის აღიარების წინააღმდეგ და არის აქტიური მხარდამჭერი ყირიმის ანექსიისა და უკრაინის წინააღმდეგ სამხედრო აგრესიისა და ერთი სიტყვით მისი საქართველოში შემოშვება იქნება არა მხოლოდ ჩვენი საკუთარი თავისუფლება, არამედ უკრაინის და მოლდოვის მიმართ არამეგობრული ნაბიჯი. ასეთი იყო ახალი ამბები, მოკლედ ამ დროისთვის ვრცლად გიყვებით პირველ საათზე, ახლა კი ეთერს ისევ ნინო არაზაშვილს უთმობთ. მადლობა ეთუნა, სწორედ პირველ საათამდე დაგემშვიდობებით, სულ დროებით. გორის მუნიციპალიტეტის სოფელ დიცის მკვიდრზე მინდა გიამბოთ, ილია ბერუაშვილმა საჯარო რეესტრთან სასამართლო დავა გორის რაიონულის და შემდეგ თბილისის სააპელაციო სასამართლოებშიც მოიგო. ბერუაშვილი ქართული მხარის მიერ კონტროლირებად ტერიტორიაზე საოკუპაციო ხაზთან ცხოვრობს, სწორედ ამ ხაზს ესაზღვრება მიწის ნაკვეთი, სადაც მსხლისა და ახლად გაშენებულ კაკლების ბაღს ამუშავებს. ის უკვე წლებია საჯარო რეესტრისგან მისი კუთვნილი მამა პაპისეული ნაკვეთის დარეგისტრირებას ითხოვს უშედეგოდ. რეესტრმა ამტკიცებულებად Google-ის საძიებო სისტემა წარმოადგინა, სადაც აღნიშნული ნაკვეთი ოკუპაციის ხაზს მიღმაა მოქცეული. დიცელი ილია ბერუაშვილი სამართლიანობის აღდგენის მოლოდინში ლევან ლობიძის რეპორტაჟის მთავარ გმირად იქცა. რუსების მხრიდან იყო მცდელობა შანტაჟის, მუქარის, მოსყიდვის, რუსეთის მოქალაქეობის შეთავაზების, ტექნიკით დახმარების, მაგრამ ჩვენ არ დაუთმეთ. ბოლოს იზღა თქვეს რუსებმა, რომ ბოლოს და ბოლოდ ძლევამოსილი რუსული ჯარი ვარ და მაინც წაგართმეთ. მე ვთხარი, მანამ ცოცხალი ვარ, ვერ წამართმეთ. მაინც რას იზაოდა? ავიფეთქებ თავს და მრავალ რუსს გავიყოლებ. და მე თუ გიღირთმეთ კი შეღობენ და ბოლოს ты дурной мужик какой-то და შემეშნე. ილია ბერუაშვილის მამა პაპისეულ სახლს, რომელსაც ომის დროს ოკუპანტები დაეუფლნენ, 2008 წლის შემდეგ 2013 წლამდე რუსი სამხედროები აკონტროლებდნენ. მოგვიანებით სოფლის ნაწილის შემოღობისას თანასოფლელები გაერთიანდნენ და საკუთარი ძალებით დამოუკიდებლად აიძულეს ოკუპანტები, რომ უკან დაეხიათ. ამის შემდეგ მისი სახლი და ნაკვეთი ეგრეთ წოდებული საზღვრის აღმნიშვნელ ბანერებს შორის მოიქცა, სადაც ილია ბერუაშვილი ყოველდღიურად მსხლის ბაღს ამუშავებს. აღნიშნულ ნაკვეთს ვამუშავებ. არანაირი პრობლემა არ მაქვს ოკუპანტების მხრიდან. მას შემდეგ რაც ბანერი დასვეს, აგერ ბანერი დასვა რუსმა ოკუპანტმა თავის ხელით. 2013 წლის ბოლოს დასვეს ეგ ბანერი და მას შემდეგ არ ყოფილა მცდელობა, რომ ჩემთვის აეკრძალოთ საქმიანობა.
მამა ჩემს ყავდა რა და იქიდან ვიცი ამ ფუტკრის სიკეთე. ნახე, რა გაუკეთებიათ, ჩაიგლიჯა. ასე ჩაუდე და რა ვიცი, რაღაცა დაშალეს. სოფელ დიდში მცხოვრები ილია ბერუაშვილი მამის დაწყებულ საქმეს აგრძელებს და მეფუტკრეობას მისდევს. პარალელურად უკვე რამდენიმე წელია მის მთავარ საზრუნავს მიწის ნაკვეთის დარეგისტრირება წარმოადგენს. საოკუპაციო გამყოფხასთან საკუთარი მიწის ნაკვეთის დაკანონებაზე მან საჯარო რეესტრისგან უარი მიიღო. განჩინება ბერუაშვილის მიწის დეოკუპაციის შესახებ თავდაპირველად გორის რაიონულმა სასამართლომ გამოიტანა და საჯარო რეესტრის ეროვნულ სააგენტოს მისი საკუთრებაში დარეგისტრირება დაავალა. იმ არგუმენტით, რომ ილია ბერუაშვილის ნაკვეთი ქართული მხარის მიერ კონტროლირება ტერიტორიაზე არ არის, დავა საჯარო რეესტრმა დაახლოებით 1 წლის წინ სააპელაციო სასამართლოში განაახლა. სასამართლო დავა საჯარო რეესტრთან ილია ბერუაშვილმა თბილისის სააპელაციო სასამართლოშიც მოიგო. რეალურად ვიღებთ იმ ვითარებას, როდესაც ჩვენი სახელმწიფო, მიუხედავად იმისა, რომ მიწის ნაკვეთი არის მისი იურისდიქციაში, აცხადებს ამ მიწის ნაკვეთს ოკუპანტების საკუთრებად, მიუხედავად იმისა, რომ იქ საოკუპაციო ხაზიც არსებობს ასევე ბანერი, რომლის აქეთაც მდებარეობს ეს მიწის ნაკვეთი და არანაირი საფუძველი იმისა, რომ კონკრეტული მიწის ნაკვეთი მიჩნეული იქნეს ოკუპირებულად არ აქვს საჯარო რეესტრს. როგორც ჩვენთვის ცნობილი არის, რეესტრის წარმომადგენლები აპირებენ, რომ მიმართონ უზენაეს სასამართლოსაც და იქ გაგრძელდება დავა და უზენაეს სასამართლო გადაწყვეტს ეს ტერიტორია არის ოკუპირებული თუ არ არის ოკუპირებული. რუსმა მითხრა: "ლადნა მუჟიკო, ბევრი ჩხუბისა და დავიდარების შემდეგ, лádна мужик, это твоя собственность, занимайся своим хозяйством. Мы тебя больше не тронем тебе". სამაგიეროდ ჩვენი მთავრობა მეუბნება, რომ ეს არ არის შენი, ეს არისო რუსი ოკუპანტისო და რუსი ოკუპანტის არ არის. რუსი ოკუპანტის არც ის არის, რაც ბანერს იქითა. მაგრამ ბანერს აქეთ არანაირად რუსი ოკუპანტის არ არის. ეგ არის ჩემი და შესაბამისად არის საქართველოს. საჯარო რეესტრთან მებრძოლი საკუთარი ნაკვეთის დათმობა საოკუპაციო ძალებისთვის არ აპირებს. იმედოვნებს, რომ დავა პრეცედენტული გახდება და მოქალაქეები, რომელთა მიწებიც ეგრეთ წოდებულ საოკუპაციო ზოლს მიღმა დარჩა მომავალში საკუთრების დაკანონება შეძლებენ. მანამდე კი საოკუპაციო ზოლთან ილია ბერუაშვილის ახალი კაკლების ბაღი გაიხარებს. რა ვიცით საფრთხის შესახებ, რომელიც ონკოლოგიური დაავადებების განვითარების რისკს ქმნის. სად ვეძებოთ გამომწვევი მიზეზები და შეიძლება თუ არა ავირიდოთ თავიდან სიმსივნე. პლანეტაზე ერთ-ერთი ყველაზე გავრცელებული დაავადება. ჩვენი სტუმარია პაატა ხორავა, კლინიკური ონკოლოგიის ინსტიტუტის ონკოქირურგი, მამოლოგი, აკადემიური დოქტორი მედიცინაში, ასოცირებული პროფესორი. პაატა, მადლობა რომ მოგზავნით ჩვენთან სტუდიაში სტუმრად. მადლობა თქვენ მოწვევისთვის. რა თქმა უნდა, მოგიწვიეთ ეხლა, იმიტომ რომ გაგანია ზაფხულია, ძალიან ადრე დაცხა. ვფიქრობ, რომ საზღვაო სეზონიც გაცილებით ადრე დაიწყება და მზის ხივებისა და მათი მავნებლობის პრევენციის მიზნით მინდა ჩვენი საუბარი დავიწყოთ სწორედ იმ ადამიანების უფლებების დასაცავად, ვისაც ექიმები არ ურჩევენ მზის ხივებს. არ აქვთ უფლება კონდეთ რუჯი. არა აქვთ, რა თქმა უნდა აქვთ. ხშირად ონკოლოგს რომ მოიწევენ ხოლმე გონიათ თუ ჩვენ ყველაფერს გძალავთ. ჩვენ გძალავთ, მაგრამ ჭარბი რაოდენობით. ეს იქნება როგორც ინსოლაცია, ის იქნება სხვადასხვა საკვების მიღება და ასე შემდეგ. გარუჯვა რა თქმა უნდა, ვისაც სურს უნდა გაერუჯოს. მეცად გეტყვით გრენლანდიაში და ჩრდილოეთ ქვეყნებში პროფილაქტიკურად, იქ სადაც ინსოლაცია მზის გამოსხივება ნაკლებია, პროფილაქტიკურად ასხივებენ სოლარიუმებში ადამიანებს იმისათვის, რომ D3 ვიტამინი გამომუშავდეს, ხო, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ საქართველოშიც იგივე გავაკეთოთ. საუბარი არის ონკოლოგიურ თვალსაზრისით მავნია, როცა ადამიანი ირუჯება ხშირად. ირუჯება ზამთარ ზაფხულთქვე გინახავთ თბილისის ქუჩებში ქალბატონები, რომლებიც იგივე სოლარიუმში დადიან და სულ მუქი ფერის კანი აქვს, ავარდოთ რუჯი აქვს ხომიღებული. იცი რა, პაატა, აი ხა მინდა რომ გავმიჯნოთ ერთი რაღაც. გვესმის ხა განსაკუთრებით მე მინდა ხა ყურადღება ვთხოვო იმ ადამიანებს, ვისაც მაგალითად აქვთ რაღაც ენდოკრინოლოგიური პრობლემა, ან რაღაც სხვა პრობლემები, რის გამოც მათ განსაკუთრებით არიდებენ ექიმები და არ ურჩევენ მზეს, ხო? მაგრამ უნდა რა, რომ იყოს მუქი ფერის.
ჯერტი არსებობს რაღაცა სხვადასხვა საშუალებები. ხა როგორც თქვენ განვიგებთ, ანუ შესაძლებელია ეს მზის სხივებით აბაზანები მივიღოთ, ოღონდ ალბათ დილის საათებში და საღამოს საათებში. არის დრო, ძალიან კარგი კითხვა, არის დრო, როცა არ უნდა გავირუჯოთ. ეს არის ზენიტის მზის ვერტიკალური დგომის პერიოდი, ეს არის 11:09-დან 11 საათიდან მოყოლებული 4 საათამდე. აი ამ პერიოდში წოლა მზის ქვეშ ხანგრძლივად კვირეების განმავლობაში არ არის სწორი. ხო, 2 დღით რო დაწვევი არც არაფერი კანი დაგეწევა და ეს იქნება. უმჯობესია ვისაც კანის პრობლემები აქვს, ვისაც ენდოკრინული პათოლოგიები აქვს, ქალბატონებს რეპროდუქციულ ასაკში, ვისაც კესტოზული ფიბროზული მასტოპათია აქვს. აი ამ პერიოდში ნუ იქნებიან თაკარა მზის ქვეშ. 11 საათამდე მიიღეთ რუჯი და 4-5 საათის შემდეგ. ერთი დღე და ერთი უქმეები კარგად სულ მზეზე გდება, ესე იგი შეიძლება? კი, როგორ არ შეიძლება. ონკოლოგიაში როგორ არის, იცით, გარემოში ბევრი ფაქტორია, რაც კიბოს იწვევს. 95% ეს არის ქიმიური ნიუტრიენტები. ძალიან ჭარბად არის ისინი ჩვენს სირგულში, ხო, ჩვენ ჭამცვამთ, ვეწევით, სუნთქავთ ქიმიურ კანცეროგენებს, ხო? საუბარია რომ ჩვენ მაქსიმალურად შევამციროთ მათთან კონტაქტი. როცა ადამიანი 20 წლის განმავლობაში ეწევა დღეში ორ თამბაქოს, სიგარეტს, ხო? მას გარანტირებულად ფილტვის პათოლოგია აქვს, ხო? ადამიანი რომელიც თამბაქოს არ ეწევა, მას ფილტვის კიბო ან დაემართება ან არა. საუბარია ქიმიურ, ფიზიკურ აგრესორთან კონტაქტის შემცირებაზე. შემწვარ მოხარკულების ხშირად ქართული სიტყვა მიყვარს. მე თვითონ გურმანდი ვარ მეტყობა და მაგრამ ხშირად არ მივირთვე რა თქმა უნდა მარინადების შებოლილი პროდუქტი ჩვენ ხშირად არ უნდა მივირთვათ იმისათვის რომ პანკრეასის და კუჭის სიმსივნეები და მსხვილი ნაწლავის სიმსივნეები არ გამოიწვიოს. კარგით, მოდით ისე დაუბრუნდეთ მზე სანამ ყვებაზე გადავალთ, ხო? აი თქვენ თვითონ თქვით რომ უკვე რა ხან თავაზობს პროდიუსერი, შვენიერი. არა, ხშირად მისი მიღება არ არის. კარგი, მაშინ მოდი გითხარით, აი რატომ არ შეიძლება შებოლილი? ხა მე ზოგადად ვიცი რომ შებოლილი პროდუქტები თუ არ მეშლება რა ვამოწმებ თქვენთან ექიმთან კლავს C ვიტამინს ჩვენს ორგანიზმში. შეიძლება C ვიტამინის მოქვა ცოტა ძნელია ჩვენს ორგანიზმში, იმიტომ C ვიტამინს ჩვენ ვიღებთ ძალიან ბევრი პროდუქტისგან. შეიძლება მისი მოქმედების ორგანიზმის დადებითი მოქმედებას აქვეითებს, თორემ მისი მოხვა ძნელი იქნება. შებოლილი, იმიტომ მე რაჭულურზე ვისაუბროთ, ხო, შებოლილი, იმიტომ რომ ის იმ გაბონაბოლში უკვე კანცეროგენული ნივთიერება, რომელიც კუმულირდება შემდეგ იმ ლორში. და ჭარბად არის ლორში უკვე. ანუ ეს შებოლილი კვამს დიახ. და არ აქვს მნიშვნელობა რაზე არის შებოლილი? არა, თანამედროვე ტექნოლოგიებს რამოდენიმე საათში აკეთებენ ეგეთ წოდებულ შებოლილ პროდუქტს, ხო, შეყავს სპეციალური კამერა და იქ ნაკლებად არის ეს გამოხატული. თუმცა ნებისმიერი პროდუქტი, ნებისმიერი წვის პროდუქტი უკვე კანცეროგენებს შეიცავს, რა თქმა უნდა, მიკრომიკროგრამებით და მათი ხშირი მიღება არის პათოლოგია. ჩვენ არ ვამბობთ, რომ არ უნდა მივირთვათ, ჩვენ ვამბობთ, რომ ხშირად არ უნდა მივირთვათ. არ აქვს მნიშვნელობა რაზე არის შებოლილი, თქვა შეშაზე, არ ვიცი, ხო რაღაც სხვა მავნე ასანთისკი რო გავკრათ, ხო, წამოქმნილი ბოლი უკვე შეიცავს მიკრომიკროგრამებით კანცეროგენულ ნივთიერებას. და ამ შემთხვევაში ხა მწვადი ხა რა საინტერესო რაღაცას ვისმენთ სხვათა შორის შებოლილ პროდუქტებზე გეთანხმებით, მაგრამ რაღაც მწვადიც ხო იბოლება, რატო არ დავფიქრებო რამაზე არასდროს, იმიტომ რომ პირიქით ვთქვათ დიეტოლოგები და ნუტრიციოლოგები ფიქრობენ რომ ნუ გვარწმუნებენ რომ ხო გრილის ეფექტი აქვს, ამას ხიმი იწვეთება, გამოდის და ამიტომ აი კატლეტს როცა ვაკეთებთ სახში, ხო, დიასახლისს როცა კატლეტს აკეთებს, კატლოდ კოტლეტია, ხო, როცა აკეთებს, ხო, ჩვენ ყოველი ულუფის ამოღების შემდეგ სანამ ახალს დავდებთ შეცაწვევად, იმას ხო არ ვხეხავთ იმ დაფას. გადამბეთხურება ასე ტერმინია ქიმიურ კანცეროგენში, როცა აი ბოლო ულუფა გაცილებით მეტ ქიმიურ კანცეროგენს შეიცავს, ბოლო შემწვარს გულისხმობ, რომელიც ვიდრე ის, რომელიც შეიცავს იმ ხშირი და ხანგრძლივი ხარშვა იმ მზეთის უკვე მომასწავებელი, იმისა რომ წარმოიქმნება ნივთიერება, რომელიც უარყოფითად მოქმედებს შემდეგ ჩვენს საჭმლის მომნელებას. ანუ თქვენ ამბობთ, რომ ხო, სიმართლე გითხრათ, 3-4 პარტიად არც მე არ მიყვარს ერთ დაფაში კოტლეტების შეწვა. ჩემი ოჯახის წევრებისთვის, მაგრამ თქვენ ამბობთ, რომ თქვათ ყოველი პარტიის მერე ზეთი რო გამოიცვალოს, უკეთესი იქნება. აი ხო მივხვდი. ალკოჰოლი. კი. ალკოჰოლს რამდენად, ნუ ალბათ ესეც ჭარბი რაოდენობას უწევს. ალკოჰოლი, ზაფხულია, დასვენების სეზონი მოდის, შვებულების და ძალიან ბევრი წარმოდგენია. სასმელზე საუბარი, როცა სპირტიანი სასმელი პირზუსს და საყვაპავის ფარავ გარს აზიანებს მექანიკურად. და ძველი კვლევები რო გავიხსენე, უცებ ახლა გამახსენდა, არის რაიონები, ქვეყნები, ჩრდილოეთ მთიან რეგიონებში, როცა
იღებენ ალკოჰოლს ჭარბად და ცხელ სასმელს და საკვებს, პირის ღრუს და საყლაპავის სიმსივნეები უფრო ხშირად აქვთ განვითარებული. ალკოჰოლი თვითონ გარდა ამისა აზიანებს ღვიძლს, რომელიც ჩვენი ორგანიზმის ერთ-ერთი დამცველობითი უდიდესი ქარხანაა, მისი დაზიანება, მისი პათოლოგია კიდე ნებისმიერი პათოლოგიის, სხვა პათოლოგიის განვითარებისთვის არის მშვენიერი წინაპირობა. რეკრეაციული ნივთიერებებიდან მარიხუანაზე ესეთი ლეგენდა არსებობდა, რომ მარიხუანა კიბოს არ იწვევს და შეიძლება ანეიტრალებს კიდეც კიბოს უჯრედს. თვითონ კანაბისის ნივთიერებად, რომელიც არ იწვევს რაღაც ინტოქსიკაციას, თვითონ ეს ნივთიერება, რომელიც არის მარიხუანას სცენარში, ებრძვის კანცეროგენებს და კიბოს და ეს კანცეროგენებს მარიხუანა რო ებრძოდეს, ჩვენ გამოვიყენებდით ონკოლოგიის სამკურნალოდ, ხო? მარიხუანას იყენებენ ონკოლოგიაში, მაგრამ იყენებენ უკვე როცა არის გვიანი სტადია ადამიანებს, რომელსაც აქვთ ძლიერი ტკივილი, ფოთვა, წუხილი და მათი ფსიქოემოციური სტატუსის სტაბილიზაციისთვის და ტკივილის გაქრობისთვის, რომ მარიხუანა წამალი არ იყოს, კიდე მეორე ჩვენ გამოვიყენებდით ნამდვილად. პაატა, თქვენ ახსენეთ D ვიტამინი, აი რაღაც მომენტში თავში საუბრის დროს ჩვენ გვისაუბრია ამ თემაზე ენდოკრინოლოგებთან ერთად, ზოგადად ძალიან მომრავლებულია D ვიტამინის დეფიციტის მქონე ადამიანები ჩვენს დროში, ამას არაერთი კვლევა აჩვენებს და ვთქვათ, ექიმს უთქვამს ჩვენს გადაცემაში, რომ დაახლოებით 2 საათი, საათნახევარი მაინც მზეზე უნდა გაატაროს ადამიანმა იმისთვის, რომ სასურველი რაოდენობა გამომუშავდეს D3-ისა. ვთქვათ, აი მზის თქვენ რაც ახსენეთ ახლა, რომ დილის საათებში ხო, ну ვისაც თქვათ არა აქვს ეს დილის საათებში დრო იმისთვის, რომ მზეზე უფრო მეტი დრო გაატაროს, ალბათ რაღაცა დამატებით უნდა მიიღოს. ვიტამინი მიიღოს ტაბლეტების. ეხლა მათთვის, ვისაც რაღაც ესეთი მშვიდად იკეთებს სოლარიუმში აი მზის აბაზანებს და ფიქრობს, რომ არაფერი არ მომივა. აქ რასაც ჩვენებს თანამედროვე კვლევები, რაღაცა დოზირება აქაც არის დასაცავი თუ საერთოდ აქ რო გითხათ ახლა მე სტატისტიკური მონაცემები მქონდეს ამის შესახებ არანამდვილად ვერც მოძებნით ნორმალურ კვლევას, რომელიც გვეტყოდა ხო ან არა. ინსოლაციის წინააღმდეგი, უბრალოდ ბოდიში სოლარიუმის წინააღმდეგი მე არა ვარ, რა თქმა უნდა, მაგრამ როცა კიდე წეგან მახსენე ტერმინი ზამთარ ზაფხულ გარუჯულ ქალ სოლარიუმში გალუჯულს უყურებ, ნამდვილად მინდა უთხრა, რომ პრობლემატურია ეს. ვინც ასე ცხოვრობს, კი ბატონო, მე ვერ დაუშვი არაფერს, მაგრამ ჯობია გაიაროს წელიწადში ორჯერ მაინც დერმატოლოგის კონსულტაცია, ნახოს აქვს თუ არა სადმე პათოლოგიური კერა, რომელიც შეიძლება ის გამოსხივებით სოლარიუმში მიღებული სხივით მისი თქვათ მდგომარეობის გაუარესება იმ კერის ფონზე განვითარდეს რაღაცა პრობლემა კანის დაავადება. გარდა მაგისა, ინსოლაციას ახან შევეხეთ სოლარიუმებს რეპროდუქციული ასაკის ქალბატონები ვახსენე, ვისაც ზუზუში პათოლოგია აქვს, ფიბროზულ-კისტური მასტოპათია, მისი კვანძოვანი ფორმა, ნამდვილად არ არის კარგი ზენდის პერიოდში გარუჯვის მიღება, იმიტომ კი არა, რომ მზის სხივი ზუზუს ქსოვილამდე აღწევს, არა. ჰიპერთერმია არის ასეთი ტერმინი, ანუ ჭარბი ტემპერატურა, მაღალი ტემპერატურა, რომელიც ვითარდება ორგანიზმში დასხივების ზედაწოლის დროს და ძლიერდება საკვერცხების მიერ ესტროგენების პროდუქცია. რატომ არის რომ სამხრეთელი ქალბატონი უფრო ტემპერამენტია ვიდრე ჩრდილოელი, ხო? იმიტომ რომ ინსოლაცია უწყობს ამას ხელს და მაღალი ტემპერატურა ამას უწყობს ხელს. და ის პროფესიები, რომლებიც უშუალო აკონტაქტებენ ადამიანებთან რაღაცა სიმხურვალესთან. შეიძლება ეს არ იყოს მეტალურგიაში მაგალითად, მზის სიმხურვალე, ხო? მეტალურგიაში პროფესიებს ახაც შევეხეთ, ძალიან კითხვა, ძალიან ბევრი პროფესია, რომელიც დროსაც შეიძლება აი პირდაპირ დასვეს ეს მეშახტები, ნახეთ. აი ეს კანცეროგენული, ეს ქიმიური ნივთიერებები შეიცავს ჭარბად ნახშირი. სამი საუკუნის პერსიოლპოტი იყო ბრიტანელი, რომელმაც აღწერა. აი ეს პირდაპირ კანცეროგენული, ნახეთ, შიშველია, ეს ძველი სურათია სავარაუდოდ. შიშველია და ეს უშუალოდ ეხება მის კანს. უშუალოდ ეხება მის, თუმეტეს საქართველოში ხო ნახეთ რა მდგომარეობაში არის ჩვენი მეშახტეები, ხო? ის ნივთიერება, რომელიც სუნთქავს და კონტაქტურია. 1 თვე, 2 თვე, 1 წელი, 2 წელი, 20 წელი. სპეციალური ნიღბებიც არსებობს, რა თქმა უნდა, თავდაცვა, ეს არის პროფილაქტიკა, ეს არის პროფილაქტიკა. აუცილებელი კი არა, ძალიან აუცილებელი, თორე ეს ხალხი, აი ნახეთ, ეს ტყვის საწინააღმდეგო, ამ კანს რას უშვება, ხო, ამ კანს ეს ხო ზემოქმედებს ახლა ეს ნივთიერება, რომელიც
შეიცავს ქიმიურ კანცეროგენს. აქ საუბარი არ არის 2-3 ჩასვლაზე შახტაში და აქ საუბარია წლების განმავლობაში ასფალტის წარმოება კი ბატონო შვენერის. ეს მეგზევები იმდენად არა, რამდენად ვინც ამ წარმოებაში მუშაობს და უშუალოდ ასფალტს ამზადებს იმ ქარხანაში ვინც არის. კანცეროგენული ასფალტი. აქ საუბარია კიდევ მეორე დიდი ხნით კონტაქტზე კანცეროგენულ ნივთიერებთან ჰაერით ან ფიზიკურად. დიახ, ხანგრძლივად კონტაქტზე. ნაფტალინი მაგათად მიღებულია, რომ ნაფტალინი კანცეროგენული ნივთიერებაა, მაგრამ საუბარია რომ 40 წელი ცხვირში გადოს და შემდეგ ცხვირ ხახის სიბსინე გამოიწვიოს. ანუ საუბარი როცა ონკოლოგი გამოჩნდება ხოლმე ყველას გონია ყველაფერს გზალავთ, არა მე თვითონ წვავს ვამზადებ კიდევაც და ყველას გეპატიჟებით ჩემთან შემდეგ. და მივირთვენ შვენივრად, მაგრამ ამას რა თქმა უნდა ყოველდღიური ხასიათი არა, ყოველდღიურად შემწარმოხრაკული ნამდვილად მავნე ორგანიზმისთვის. ინდუსტრიაში თუ დავიცავთ ჩვენ თავს, თუ კანს დავფარავთ და ნიღბებით ვიმუშავთ, ხო? ამცირებს ეგ საგრძნობლად. რა თქმა უნდა, თვითონ მე ხა მათი ზუსტი ის არ ვიცი ხელშეკრულება როგორც არის, მაგრამ ვალდებული ან თვითონ დამსაქმებელი რომ დაიცვას თავისი მომუშავე. რა თქმა უნდა, ვალდებული, იმიტომ რომ პროფესიული პათოლოგიები ცნობილია, პროფესიული და ონკოლოგიური დაავადებები ცნობილია და ადამიანს თუ იქ მუშაობის პერიოდში განუვითარდა ესა თუ ის პათოლოგია, რომელიც გამოწვეულია მის სამუშაო ადგილით, სხვა ქვეყნებში ჯარიმებიც არის და ესენი უვლიან შემდეგ იმ ადამიანს და დაზღვევებიც აუცილებელია კიდე. ჩვენთან ეს ყველაფერი სხვანაირად. ძალიან მოკლედ კიდევ ერთ შეკითხვაზე მინდა თქვენი პასუხი. მე ვიცნობ ახალგაზრდებს, რომლებიც ამბობენ, რომ აიცი რა, მზეზე წოლას ექიმები კრძალავენ და ნუ ყოველ შემთხვევაში არ გვირჩევენ და მზეზე წოლას ისევ სოლარიუმი ჯობია. რას უპასუხებთ მათ? არც ჯობია და არც მეორე. მე ვერ ვიტყვი რომ სოლარიუმის სიმსივნეს იწვევს, მაგრამ მე ორი პაციენტი მყავდა, ვისაც ქონდა კანის პათოლოგია, არ იყვნენ დერმატოლოგთან, იღებდნენ დიდი რაოდენობით სოლარიუმში რუჩს და შემდეგ ჩემი პაციენტები გახდნენ. ნუ ეცდებით გახდეთ ჩვენი პაციენტები, გადავწვენ ყველას. მე არ ვამბობ რომ სოლარიუმი კიბოს იწვევს. არა, მაგრამ როცა არის კანის პათოლოგია, როცა არის დაავადება, რომელიც ითვლება კიბოს წინარე და ასეთი 30-მდეა კანის პათოლოგიებში, 30 დაავადება, რომელიც იწვევს, რომლის ფონზე შეიძლება კანის სიბსინე კანის პათოლოგიაზე საუბარი. ხო? ნუ მიიღებთ სოლარიუმში რუჩს. მე არ ვამბობ ერთ რაღაც შესვლაზე, ორ შესვლაზე და თუნდაც ერთ სეანსზე, მაგრამ ხანგრძლივად ყოფნა სოლარიუმში, რა თქმა უნდა, არ არის კარგი. ნუ ეს თემა ამით დავხუროთ, რომ ვისაც მოგწონთ თქვენი სხეული გარუჯული, როგორც ხვდებით, უნდა შეიძლება ჩანაცვლების პროცესი, ხო, ამორიდების დროს უამრავი საშუალება იყიდება დღეს ბაზარზე იმისთვის, რომ თქვენი კანი შეიფეროთ სპეციალური ნელსაცხებლებით, სითხეებით. და ჯობია ხარისხიანი, ჯობია თანხა ბოდიში რომ გაწყვეტინოთ, თანხა გადაიხადონ ზედმეტი და ბრენდი იყიდონ, ვიდრე იაფასიანი რაღაც უცნობი ფირმის. და ბოლო შეკითხვა პატა ხალები მაქვს და ამიტომ ვერ დავწვევი მზეზე არის ეს არგუმენტი იმისთვის რომ მზეს მოარიდოთ თავი ქალმა და იარო თეთრმა ამ სითეთრისგან დაკომპლექსებულმა და კოჭებამდე შემოსილმა და ლამაზი ქართული ტერმინია სიტყვა მზე თუ ნახავი ლამაზ ქალებზე ეთყოდნენ ახლა რამდენ ლამაზები იყვნენ არის მაგრამ მზეს არ ენახებოდნენ და რუჯი კიდე პლებეების ხვედრი იყო ყოველთვის რუჯი ადრე ხო ყველაფერი შეიცვალა ეხლა ყველაფერი შეიცვალა თქო და რაც დაზაგრული ხარ უფრო кайტები ხარ ხო არ არის ასე რაც შეიძლება ხალხსაც გააჩნია ხალხს ეს ხშირად მისვევენ ამ კითხვას ხალის გაათვისებენ ბაზს როგორ მივხვდეთ როცა ხალი ანუ პიგმენტური წარმონაქმნი თუმცა მელანომა რომელიც ძალიან ათვისებენი სიმსივნეა და ძალიან ათვისებენი სიმსივნეა შეიძლება უპიგმენტოც იყოს და არ არის აუცილებელი იყოს მუქი ფერის და ჩვენ მივხვდეთ რომ მელანომა გვაქვს თუ არა ხალხსაც შეეხება თუ ხალმა ხალი ზომაში გაიზარდა თუ წამოიწია კანიდან თუ დანაწიბურდა თუ არშია განვითარდა მის ირგვლივ წითელი არშია თუ ქართულად ვიტყვი სინოტივე შევნიშნეთ ცოტა სისველი შევნიშნეთ თუ მოგვექავა ну იქ რაღაც დაიწყო იქ რაღაც პრობლემაა იქ არ არის უბრალოდ იქ რაღაცა ხდება უკვე აუცილებლად ექიმთან და მივიდეთ თუმცა ხალის მელანომად გადაგვარება ეს ძალიან იშვიათია მაგრამ არის
დიდი მადლობა კლინიკური ონკოლოგიის ინსტიტუტის ქირურგი, მამოლოგი, აკადემიური დოქტორი მედიცინაში, ასოცირებული პროფესორი პაატა ხორავა ჩვენთან სტუმრად სტუდიაში. მადლობა მობრძანებისთვის, ჩვენ რეკლამის შემდეგ ბრუნდებით და გეპატიჟებით ყველას, ვისაც გაინტერესებთ, როგორ შეიძლება აითვისონ ქართველმა მოდის ბლოგერებმა წითელი ხალიჩების სივრცე, რომელიც სრულიად ცარიელია ჩვენს ქვეყანაში, თუ არ ჩავთვლით ერთადერთ პრეცედენტს, ოქროს ტალღის წითელ ხალიჩას, რომელსაც ჩვენ დღეს აუცილებლად ასევე გადაუვლით. მადლობა. პირდაპირ ეთერში ვაგრძელებთ. თბილისური მოდა გლამურული საღამოებისთვის რას იწვევს წითელი ხალიჩის ღონისძიებები მთელ მსოფლიოში და რატომაა საქართველოში ეს სივრცე თავისუფალი? თუ არ ჩავთვლით რადიო ჰოლდინგი ფორტუნას ოქროს ტალღის დაჯილდოებას, რომელსაც დალი ჩიტალაძის ინიციატივით მეორე წელია წინ უძღვის წითელი ხალიჩა. მოდის ეს ექსპერტი ერთადერთია, რომელიც ცდილობს გაარღვიოს საქართველოში ეს აუთვისებელი სივრცე და საგანგებოდ შექმნილი საღამოს კოსტიუმი სადემონსტრაციოც გახადოს და სადისკუსიოც. დღეს დალი ჩიტალაძე თავის სტუმრებთან მოდის ბლოგერებთან ერთად გვეწვია, რომ გასული კვირის წითელ ხალიჩაზე იმშელონ და გაარჩიონ ვის და რისი გათვალისწინებით აცვია ასე თუ ისე. დღეს როგორც ხვდები, თქვენს ფავორიტებსაც გამოავლენთ, ამიტომ მინდა უკვე წარმოგიდგინოთ თქვენი თავი ჩვენს მაყურებელს. მაშ ასე ჩვენთან სტუდიაში შემოგვიერთნენ დალი ჩიტალაძე და თან მოგვიყვანა ივანე ქეშიკაშვილი, ბლოგერი, მოგესალმები და ქეთი ფოფხაძე, მოდი ჟურნალისტი. მადლობას გიხდით. სასიამოვნოა ახლა ამ თემაზე ჩემთვის თქვენთან საუბარი, თქვენი საუბარი კი ვიცი რომ ერთგვარ ჭორაობად მოინათლება ჩვენს მაყურებლებში, მაგრამ ეს იქნება უდაოდ ძალიან საინტერესო. სასარგებლო ჭორაობა ნინა. ხო, რასაკვირველია, ამის სარგებლიანობაზეც ვისაუბროთ. იმიტომ რომ გასულ კვირაში შენიყავი ჩვენი სტუმარი იმისთვის, რომ ჩვენი მაყურებლისთვის, ჩვენი გადაცემის მაყურებლისთვის შეგეხსენებინა თანამედროვე მოდის ტენდენციები, ჩვენ ყავდა ორი მოდელი, შენ კონკრეტულად შეურჩიე მათ სხვადასხვა სტილი და გამოვაწყვეთ და ვიმჟელეთ სად და როგორ და რა შემთხვევაში შეიძლება ჩავიცვათ ეს სამოსი. ხო. ახლა მინდა პირველში ვისაუბროთ იმაზე, რაც ვერ მოვასწარით გასულ პარასკევს. ეს იყო რა? ეს არის ის, რომ მთელი მსოფლიო ყველა ღირსშესანიშნავი მოვლენას წინ უძღვის წითელი ხალიჩა. ჩვენთან ამდენი სახელოვნებო პროექტი კეთდება, ხორციელდება, საკმაოდ ისეთი აკადემიური, ძალიან გრანდიოზული სადღესასწაულო საზეიმო საღამოები იმართება, მაგრამ წითელი ხალიჩა უძღვის მხოლოდ ოქროს ტალღას და ისიც შენი ინიციატივით. როგორ ფიქრობ, რა შეიძლება ამან შეცვალოს ჩვენს ქვეყანაში და რატომ არის შენი აზრით ეს ღონისძიება მნიშვნელოვანი მთელი მსოფლიოსთვის? რატომ არის პირველ რიგში კიდევ ერთხელ გამარჯობა. ძალიან მიხარია რომ ამ სტუდიაში მაქვს ამის საშუალება და დიდი მადლობა ნინო შენ ამისთვის რომ შემიძლია ძალიან საჭიროა მოდის ინდუსტრიაში და არა მარტო მოდაში, ბიზნეს ინდუსტრიაშიც ვისაუბროთ. იმიტომ რომ მოდა არის იგივე ბიზნესი და საერთოდ წითელი ხალიჩა ყველაზე კომერციულია მთელ მსოფლიოში, იმიტომ რომ მხოლოდ წითელ ხალიჩას შეიძლება არ უყურონ დანარჩენ მომდევნო აი სადღესასწაულო რაღაცა რეპორტაჟს და უყურებენ წითელ ხალიჩას, იმიტომ რომ ასე თუ ისე ყველას გვაინტერესებს ქალსაც და მამაკაცსაც ვის რა აცვია, როგორ აცვია, რა არის მოდაში, როგორები გამოიყურებიან, ახლა ის ვარსკვლავი როგორ გამოიყურება და პლუს თითქმის ყველა კოსმეტოლოგიური ბრენდები ამისთვის იღწვიან, რომ ჩქარა აღმოჩნდნენ წითელი ხალიჩა. ხო, იქ რა თქმა უნდა ტენდერია, ვინც მეც გადაიხდის, აი მართლაც სასწაულები ხდება. მხოლოდ გადახდაც არ არის. გადახდაც არ არის, თან უნდა იყო პრესტიჟული და უნდა ქონდეს აი ზუსტად ქეთი სწორი ხარ და პლუს კიდე დიზაინერების ჩვეულებრივი ის არის აღიარება და როგორც კი რამე კაბა დასახელდება მით უმეტეს best dressed, რასაც ქვია ყველაზე კარგად ჩასვლა, ყველაზე ლამაზი კაბა, ის წარმოიდგინეთ ოსკარი და ესეთი დაჯილდოებები, გრემი, ის მისი ტანისამოსიც არის იმ ბრენდის წარმოადგენს. ეს არის ძალიან დიდი აღიარება, მთელმა მსოფლიო მიცის აი
მაგალითად ვარსკვლავს რა ეცვა, რომ ვისი კაბა ეცვა და მამაკაცებს ვისი ტოქსიდოები ეცვათ, ან ვისი კოსტუმი, ან როგორი ლუკი იყო. მერე პლუს აქედან ხდებიან ცნობილების სტილისტები. რომ ვინ ჩააცვა, ვინ ურჩია, ვინ მოკაზმა ის ყველაფერი ფეხსაცმელი უკვე ითვალისწინება ჩანთა რა თქმა უნდა ეს ბრილიანტები, აქსესუარები ვის კარწი ეკეთა თუ ნუ ხა ჩვენ ჯერ შორს ვართ აი ესეთ ფუფუნებაზე რომ აი ესეთი ბრენდები ფუფუნების მაგრამ ძალიან ახლოს ვართ. ძალიან ახლოს ვართ. სასაუბროდ ვინ რა შეუკერა ეს კიდე ცალკე თემაა ხო? იმიტომ რომ ჩვენ ხომ და გავიაზროთ ეხა რაზე ვსაუბრობ. წითელი ხალიჩისთვის საგანგებოდ ემზადებიან როგორც სოფლიოში, ასეთ ტიპობენ საქართველოში. თუ ასეთი ტიპის ღონისძიებები იქნება ხა ყოველდღე კი არ უნდა იმართებოდეს, მაგრამ სეზონზე ერთი რატომ არ უნდა იმართებოდეს, თუნდაც ჩვენთან როცა ყოველთვის არის რაღაცა ისეთი ღონისძიება, რომელიც ამას თავისუფლად შეითავსებს. რა თქმა უნდა, ვინ რა ძალიან მინდა რომ კინოფესტივალები როგორი კინო გვაქვს და როგორ მინდა რომ აღორძინდეს ეს ჩვენი კინო ისევ როგორებიც ვიყავით ცნობილი ძალიან და ეხლაც მინდა რომ ყავს ეს რესურსი გვაქვს ეს რეჟისურა სცენარისტი არ ვიცი ნუ და აი კინოფესტივალიც გაიმართოს საქართველოში და იყოს ეს დიდი დღესასწაული და გავშალოთ კიდეც წითელი ხალიჩა. თემისთვის რომ ვემზადებოდით, გუშინ შევიკრიბეთ და დალი აღნიშნა კიდეც რომ სწორედ წითელი ხალიჩა ხელს უწყობს იმ ინდუსტრიის განვითარებას, რასაც ემსახურება. საქართველოში ახლა ეკონომიკური მდგომარეობიდან გამომდინარე შეიძლება შოუ ბიზნესი თავის განვითარების იმ ეტაპზე არ იყოს. არა იმიტომ რომ არტისტები არ ყავს, არამედ იმიტომ რომ რაღაც საშუალებები არ არის და ზუსტად აი ეს წითელი ხალიჩა თავისი კომერციული დატვირთვით თუ არა კომერციული დატვირთვით შეიძლებაო რომ იყოს სტიმული ხო ამაზე საუბრობთ. დიდი დაჯილდოებების წითელი ხალიჩები ყოველთვის უფრო გაყიდვადია, ყოველთვის უფრო საინტერესოა, ყოველთვის უფრო მეტი პლეისმენტია ვიდრე თვითონ დაჯილდოებაზე და აი მაგალითის რომ მოვიყვანთ ხა ოსკარის დაჯილდოება ყველაზე გრძელი წითელი ხალიჩა აქვს 300 მეტრის სიგრძის და არის დაახლოებით 100-მდე გამოცემა, რომელიც ამაში სპეციალურად დებს რესურსს რომ იყოს იქ, ანუ ეს უკვე პრესტიჟია ძალიან ბევრი ცნობილი ჩვენ გვესმის ივანე, იქ გაცილებით დიდი ბაზარია, ეხა ეს 300 მეტრი 100 გამოცემას ძალიან მაგარი ჩვენთან ასეთი ალბათ ვერ იქნება, მაგრამ პრეცედენტი. ეს არის აუცილებელი მარტო დიზაინერებისთვის კი არა, იმიტომ რომ იმავე ვარსკვლავებისთვის, აი დალი აბსოლუტურად გეთანხმები, რომ კინო ფესტივალებზე მიდიან ჩვენი არტისტები, ხა დღეს ქართული კინო ძალიან წამოიწია წინ. სოფლიო ყურადღების ცენტრშია და საოცრად გულშემატკივრობ მთელი ჩვენი გუნდი ამ პროცესებს და მე რო წარმოვიდგენ, რომ რა ბედნიერი ალბათ ის არტისტიც, რომელიც თავის ქვეყანაში მიდის თავის ფილმი საპრემიეროზე ხა როგორ დადიან ხო სხვაგან და აცვი დიზაინერი აცვი არა ჩვეულებრივად იმიტომ რომ ცოტა არ მოსულა ხო არის ეს თემაც არა კინოდარბაზში გაპრანჭული ჯდომა ხო ამას წინ უძღვის წითელი ხალიჩა სულ სხვა მე ახლა მინდა კანის ფესტივალზე რომ ვიყავით, იქ ჩვენ ერთ-ერთ მსახიობს ქართველი დიზაინერის კაბა ეცვა, ესეც მინდა რომ გითხრათ. ან ეს რო გვაწუხებთ ჩვენს რა არტისტებს, გვინდა რომ რაღაცა ქართული დიზაინი, ქართული მოდა წინ წამოიწიოს და გვინდა. მით უმეტეს რომ მეგავარსკვლავები უკვე იცვავენ ქართულ დიზაინერებს და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ლაშა ჯოხაძის კაბა ეცვა, ნინუცა გაბისონიას ჩვენ ერთ-ერთ მსახიობია, უგუნიჭერესი ადამიანი. ეს საქართველოში რო იყოს ამის ტენდენცია, საერთოდ ჩემი აზრით ყველაზე მაგარი არის. ეს ეხა პროცესებია, მე ეხლა მინდა ძალიან დაგტოვოთ, აი რამდენიმე წუთი მარტო. ამ შანს ვერ გავუშვებ ხელიდან, რომ სამი მოდაზე მწერალი ადამიანი და მოაზროვნე და დამკვირვებელი ეხლა არის ჩემს გადაცემაში და ჩვენ სულ რამდენიმე დღის წინ მქონდა ოქროს ხალიჩა დალის ინიციატივით და მინდა რომ განსაჯოთ როგორია თბილისური მოდა წითელი ხალიჩისთვის. აი თუნდაც აი ამ ერთეული პრეცედენტისთვის. აი მინდა ვთქვა რომ აი ფეხი აიდგა უკვე და საკმარისად კიდე არ იყო დაანონსებული რომ აი წითელი ხალიჩა აი კიდე აკლია ჩვენ და საერთოდ ვაპირებთ აი წითელი ხალიჩის მენეჯმენტის ჩამოყალიბებას რომ გავხადოთ უკვე კომერციული და საინტერესო მარტო ის კი არა რომ ვის რა ეცა უკვე კომერციულიც რომ აი ვინ მიიღებს რომელი ბრენდი კოსმეტიკური ან სულ ერთია ტურისტული არა აქვს მნიშვნელობა
მონაწილეობა. მიიღეთ მონაწილეობა, იმიტომ რომ ამას მერე და მერე. ახლა ვხედავთ ჩვენ ტოპ მოდელს კრისტინ, რომელიც სპეციალურ სტუმრად იყო მოწვეული, ნომინირებული არ იყო, რა თქმა უნდა, მაგრამ აცვია დევიდ გორკოვის ასეთი კორსეტი თავისი შარვლით. ხა კორსეტი უკვე საღამოა და აცვია ძალიან სწორად. აი გრემის, აი მე ვეძახი გრემს, ბევრჯერ მინდა ხოლმე აღნიშნოთ. ოსკარზე რომ მიდიხარ აუცილებლად, ხო, ქართული აუცილებლად გრძელი კაბა უნდა გეცვას. ნუ ხე რა თქმა უნდა იქაც რაღაცები შეიცვალა ცოტა, მაგრამ აი ესეთ გრემზე, MTV-ს დაჯილდოვებებზე და იმაზე აცვია ხოლმე ესეთი თავისუფალია, ნუ შენი ამამი კოსტიუმები. აი ლელა წურწუმია, აცვია ძალიან ელეგანტურად. აღნიშნა რომ თვითონ შექმნა ხო ეს სამოსი დიზაინი. ლელას სპეციალურად ეს სხვა კოსტუმებიც, რომ აი ლელას უყვარს თვითონ თავისით შექმნა. აი აქ ბალმანის კაბა აცვია. არა კი ლელას ყოველთვის იცის რა უხდება და ძალიან აქტიურად ადბევნებს თავს და პასუხისმგებლობას გრძნობს ძალიან დიდ. აი ეს შარშანდელი წითელი ხალიჩა სხვათა შორის დათუნა აცვია აქ კი. ყოველთვის იცის რა მოიხდინოს, როგორ ჩაიცვას, სად ჩაიცვას, ანუ ამას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა, როდესაც ყველაფერი გამართული აქვს, აქსესუარებზე თავისი სტილი აქვს და ყოველთვის დიდ მასიურ აქსესუარებს ხმარობს და ნუ ეს თავისი სტილის სილუეტური ყოველთვის ლელასთვის ძალიან აღსანიშნავი ფაქტია. ლელა იყო ჩემი ერთ-ერთი ფავორიტი და სხვათა შორის გრემიდან ძალიან მომეწონა მაილი საირუსი, რომელსაც მიუგლერის კაბა ეცვა, მოგეხსენებათ ქართველი დიზაინერი დავით კომარის მიუგლერის უბრალოდ კოსტიუმი კაბა არც მეკოს. ეს ჩემი ფავორიტია, ეს არის ნიანო სუხიშვილის ჟივენშის კაბა. და აღნიშნე კიდეც ისე რომ აი ძალიან აი ზუსტად ქონდა დაცული დრეს კოდი, აი ზუსტად თავისი სამკაულებით, თავისი ძალიან პატარა ჩანთით. ცოტა მინდა გავუსვა ხაზი, რომ აი ერთადერთი რჩევა მინდა ხოლმე რომ ნუ უფრო და რომ მაინც წითელ ხალიჩაზე რომ მოდიხარ, დიდი ჩანთა არ უნდა გეკეთოს ეს წესი. სხვების გასაგონად ეს ნინოს შულს არ ეხება. ნინოს არ ეხება, იმდენ ნინოს ძალიან პატარა უკიდია ესეთი, ძალიან გაქულა ესეთი აი მაგალითად ახლა უყურებთ მაკანანიტაშვილის კაბა. ასევე ძალიან კარგად გამოიყურებოდა. რომელიც სპეციალურად სოფოსთვის შეიქმნა. კი, სოფოსთვის შეიქმნა და ძალიან ლამაზი კოლია. და მე ძალიან მომეწონა სოფოს მაკიაჟი სახეზე, იმიტომ რომ არ არის დატვირთული, არის ძალიან ჰაეროვანი, სადა და უხდება, ვინაიდან ეს კოლია დატვირთულია, კაბა დატვირთულია ამ თავისი ორნამენტებით, მაკიაჟი უფრო მსუბუქი და ძალიან მოუხდა. მინდა ვთქვა, რომ სოფომ ძალიან კარგად იცის სცენაზე და საერთოდ ისეთ სადღესასწაულო დღებში როგორ ჩაიცვას, როგორ გამოვიდეს ძალიან იცით როგორია მინიმალიზმიც აქვს, ელეგანტობაც აქვს და ეს სიმდიდრეც აქვს, აი რაღაცნაირად აბჭყუიალებს თავის, ნუ რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი ხო დამოკიდებულია პიროვნებაზე, როგორი პიროვნებაც ხარ. თავი შემოგთავაზ, აი რასაც ქვია express yourself, აი აქვს ძალიან კარგად ესეც დათუნა. თან უკვე ყველას ჩამოუყალიბდა თავისი ხელწერა და თითქოს აი ყველა უკვე ვიცით დაახლოებით როგორ სტილში იქნება წინასწარ მოსული. და ყოველთვის აი მოულოდნელად სხვანაირი ვინ იყო თქვენთვის? სხვანაირს ვერ გამოვარჩევდი, მაგრამ ჯამში რატომღაც მამაკაცების ჩაცმულობა უფრო მომეწონა, ეს რაოდენობრივად. აი ნახეთ, სწორად რა კარგად არა, ესე ძალიან ელეგანტურად, ესეთი ძალიან ესეთი მინიმალიზმი, თავისი ესეთებელი ქუდით, ხო. კახასეცო ძალიან კარგად კუხიანიძეს თეატრალური კვარტეტის ბიჭები გამოიყურებოდნენ ელეგანტურად. ძალიან, აი ხო იცი რა, გული გამინაცდა რომ დავინახე ესეთი, აი ესეთი სპეციალურად მომზადებული. ნუ ზოგიერთი დავინახე, მაგალითად, აი ესეთ მოდი რა გავა უტრირებას გან მაისოდ კი მაიკით მოვიდნენ და კეტებით და ნუ თან ოპერაში მოდიხარ, კარგი წითელი ხალიჩა ფეხზე კიდია. აი ოპერაში მოდიხარ, შენს რაღაცა ჩვენი საგანძური, როგორ შეიძლება მოხვიდე
მაიკით და ბოტასებით, აი გეხვეწები და ანუ ეხება და მომდათ რომ დაელიგო. აი ნახეთ, კახა, თან როგორი ტოქსიდუაცია თავისი კამრით, აქსესუარებით, ну რაღაცა. არა ზოგადად ცოტა ჯიბის საათია, ხო? ხო. ზოგადად ცოტა რთული აღმოჩნდება ხოლმე დრესკოდის დაცვა, რაც შეეხება რაღაც ჩვენთან ეს წითელი ხალიჩა, იმიტომ რომ როგორც აღმოჩნდეთ, მართლა ახალი ამბავია ეს აი და თითქოს ანრიც როგორი ელეგანტურია, სუშავები რა მომწონს მისი და ერთი ფეხსაცმელი ოქროსფერი. აი ეს უკვე სადღესასწაულო იერს აძლევს. ახლა თითქოს ხო ჩვეულებრივია აი შავი, ასე ამ დროსაც ბარხატის პერანგი შავი. ეს ხავერდის დაზოლილი, ხო, თავისი ზოლები დაყავდა და იყო და ოქროსფერი, ესეთი ოქროსტალღის და აი ესეთი იცის ანრი სხვათა შორის ეს ბოლო ხანებში მისი სტილი ძალიან მომწონს, ძალიან ელეგანტური გახდა. ისე ყველა ხო არის ხოლმე ადამიანები, ყველა საერთოდ იტყვიდა ხოლმე კოკო შანელი, რომ ახალგაზრდა გოგოს არ იცის, არა აქვს ჯერ სტილიო. ნაპოვნი, ხო და ვინც ძიებაშია და ამას იპოვის ის უკვე არ ვიცი, ისე შედგა პიროვნებათაც, იმიტომ რომ მარტო ის კი არ არის რომ რა გაცვია, როგორ გაცვია და როგორ აჩვენებს შენ ფანტასტიკურად გამოიყურება. აი ნანიზე ხო, აი რა ვქნა, ნუ ამ ხელა წლოვანება ახალს ესეთი არ ვიცი, აი როდესმე გინახავთ არ მინახია, აი შევხვედრი ვარ სალონში, აი ფრჩხილების გასაკეთებლად მჯდარბად რაღაცა გვილაპარაკე, ყოველთვის მოწესრიგებული ეს ქალები გიждები, ნუ აი საოცარი გემოვნები. მოირჩევა, რომელიც ყოველთვის ახასიათებს მას სცენაზეც და მაშინაც კი როცა ის სცენაზე არ დგას. ხო. სტაილ-აიკონი თუ არსებობს ივანე პატია და გამთავრებინე შეიძლება უწოდოთ ნანის განსაკუთრებით იმიტომ რომ არის ძალიან ორგანული. აი როდესაც ნანის აცვია ძალიან ესე ლამაზად, გლამურულად, მდიდრულად, არასდროს არ არის, აი ხო არის რომ ადამიანი თითქოს თვითონ სხვაა და ეს კოსტიუმი სხვაა და იმდენად მისია, იმდენად აი სხეულის ნაწილი და მისი მანერების ნაწილი, შესრულების ნაწილია. ნამდვილად ძალიან დიდი მნიშვნელობა. და ალბათ ყველაზე დიდი ექსპერიმენტებიც ნანის აქვს ჩატარებული, იმიტომ რომ ახსოვს ჩვენ რაღაც დიდი ნანის სასცენო კოსტიუმები, წითელი სიკვეთრი ფერებით და წითელ ხარისხზე როგორ რაღაც სადაც ელეგანტურად იყო მოსული და მაინც ინარჩუნებდა რაღაც ყველაზე ისე დიდ ხიბლს, რაც ატარებს ყოველთვის. ბლოგერი ივანე ქეშიკაშვილი, მოდი ჟურნალისტი ქეთი ფოფხაძე, რომლებიც ძირითადად ერთმანეთს ხვდებიან ჟურნალ ბომონდის რედაქციაში, ისინი ამ ჟურნალისტის მუშაობენ, ქეთი ასევე ტრენდში წერს. მოიყვანა დალი ჩიტალაძემ იმისთვის, რომ დღევანდელი ჩვენი დისკუსია ამ თემაზე არ იყოს პირველი და უკანასკნელი პრეცედენტი. რა თქმა უნდა. მე სიამოვნებით ველოდებით თქვენს აზრებს სხვა მომავალ ღონისძიებებზე, სეზონებთან დაკავშირებით, არ ვიცი, დიზაინერთან დაკავშირებით. მე მხოლოდ მივესალმები თქვენს ინიციატივას, რომ დღეს ყოფილიყავით ჩვენთან სტუდიაში და გვემშელა ისეთ თემაზე, რომელიც დღესასწაულს შეუქმნის არა მარტო რიგით მაყურებლებს, რომლებიც თბილისშიც კი 4-ის ნახევარზე იღვიძებენ ოსკარის ღამეს, რომ უკრებენ წითელ ხალიჩას, არამედ პირველ რიგში იმ მომღერლებს და იმ მსახიობებს, ვინც იმ დღეს უნდა იგრძნოს თავი ნამდვილ დედოფლად. დიდი მადლობა სტუმრებს. ჩვენ ვარსკვლავებს მივცეთ საშუალება, რომ იგრძნონ თავი სპეციალურად, აი სპეციალურები არიან, special. მადლობთ სტუმრებისთვის. ჩვენ ამით ვასრულებთ დღეს გადაცემას და შეუდგებით მუშაობას ხვალისთვის, რომ თქვენ ხვალ პირველამდე კვლავ თქვენთვის საინტერესო, სასანახავი და სააზრო ნახოთ ჩვენს გადაცემაში.